გამარჯობათ. მოგესალმებით თავისუფალი ბაზრით. დღეს ჩვენი სტუმარია თამარ კორძაია, რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური მდივანი. დიდი მადლობა ქალბატონ თამარ ჩვენთან სტუმრობისთვის. მოგესალმებით. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ძალიან მიყვარს ხოლმე განსაკუთრებით ესეთ პარტიებთან საუბარი, რომელსაც ძალიან დიდი ისტორია აქვს და ბევრი რაღაცა შეიძლება გავიგოთ და რაღაცა საერთო აღმოვაჩინოთ. მათ შორის აი ახლა ისეთ პერიოდში ვართ, როცა მგონია რომ თქვენთვისაც სიახლეა ასეთი ტიპის არჩევნები, ესეთი პოლიტიკური სიტუაცია, რაც ქვეყანაშია და მნიშვნელოვანი არის რომ ურთიერთობები გქონდეთ და თქვენ გისმენდით, გამოდიოდით აქციაზე და იქ საუბრობდით ახალი ფორმატების საჭიროებას თანამედროვე რეალობაში. თქვენ რაღაც ყველაზე დიდი პარტიის, ყველაზე უბრალოდ გრძელი ისტორიის პარტიის წარმომადგენელი ხართ და ჩვენ ერთ-ერთი ახალგაზრდა პარტია ვართ და ბევრი რამე შეგიძლიათ რომ გაგვიზიაროთ თქვენი გამოცდილებიდან. მე პირველი რაც მინდა ვკითხოთ, როგორ უყურებთ დღევანდელ სიტუაციას პოლიტიკურს ქვეყანაში და როგორ უყურებთ საკუთარ მდგომარეობას, რესპუბლიკური პარტიის მდგომარეობას და აი ამ როგორ შეაფასებდით, რა გეგმები გაქვთ 2020 წლის არჩევნებისთვის? პირველ რიგში ისო დიდი მადლობა რომ მოგვიწვიეთ და ასეთი სასიამოვნო შესავლისთვის, რა თქმა უნდა, ჩვენ ხშირად გვეხუმრებიან ხოლმე ხშირად ცინიკურად, რომ ყველაზე ძველი პარტია და მაგრამ ნუ რა არაშედეგები გაქვთ და ისე გიჭირთ, როგორც ადრე გიჭირდათ, მაგრამ მთელი არსი ჩვენი, ასე ვთქვათ, არსებობის, საქმიანობის ალბათ არის ის, რომ პარტია დაფუძნა ერთი იდეით, ღირებულებით და ეს იყო თავის დროზე საბჭოთა რეალობაში დამოუკიდებელი საქართველოს იდეა და ეს პარტია სიცოცხლის უნარია, იმიტომ რომ ალბათ დროის ადეკვატურია. და იმ დროულად აცნობიერებს იმ საჭიროებებს, რაც აქვს, რა ვიცი, ქვეყანას, პარტიას, ადამიანს ამ ქვეყანაში. და აი თქვენ ახსენეთ ეს თანამედროვე ვითარება, სისტემა საარჩევნო და მე გეტყვით, რომ ერთ-ერთი პირველი ამ იმ პარტიებს შორის, რომლებიც თქო 90-იან წლებში რაღაცებს ითხოვდნენ, ვიყავით ჩვენს სწორედ პროპორციული საარჩევნო სისტემის მოთხოვნით. და ხა ცოტა ისეთი კომიკური, ცინიკური შეიძლება ვთქვათ ვითარება, მაშინ როდესაც ამას მივაღწიეთ, მთელი პოლიტიკური სპექტრი ითხოვს, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ეს ყველაზე კარგი სისტემა შეიძლება იყოს პოსტსაბჭოთა ქვეყნისთვის განსაკუთრებით. მაგრამ რესპუბლიკური პარტია ისე მძიმე მდგომარეობაში ხდება უგრძელებულად, როგორც დავით ფერწერიშვილი. რას აი დაიგულისხმება მძიმე მდგომარეობაში? პარტია არ დასუსტებული. ანუ როგორ ის ვთქვათ, როდესაც ჩვენ გვაფასებდნენ როგორც სახელმწიფო პარტიას კოალიციის პირობებში და რეალურად კოალიციაში მყოფი პარტია ვიყავით, მაგრამ სახელმწიფო ბერკეტები რაც სჭირდება პარტიას იმისათვის, რომ რეალურად მართოს, ეს არ ქონია რა თქმა უნდა კოალიციაში, დამბალანსებლის ფუნქცია უფრო ქონდა მაშინაც, მაგრამ ეს სიძლიერე ახლა პარტიას არ აქვს, პარტია თქვენ იცით რომ გაიყო. ძალიან ბევრი ადამიანი წავიდა პარტიიდან, ამიტომ ჩვენ ახლა ამ წუთას ამ პროპორციულ სისტემასაც ვხვდებით დასუსტებული, მაგრამ თვლით რომ პროპორციული სისტემა არის ერთადერთი შანსი მაინც ამ ქვეყნისთვის განვითარების. შესაძლებლობა იმის, რომ ერთპარტიული, ასე ვთქვათ, ძალაუფლებაში მყოფი გუნდის გადაწყვეტილებები შეიცვალოს დიალოგის გზით გადაწყვეტილებების მიღების ფორმად, ანუ პრაქტიკა დაინერგოს სხვა. აი ჩვენც აქ ვზივართ, ეს არ არის ჩვეულებრივი სატელევიზიო ფორმატი, ორი პოლიტიკური პარტია და გვაქვს დიალოგი, ხო? შეიძლება რაღაცებში არ დავემთხოთ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ თურმე საინტერესო ფორმატია და თურმე შეიძლება ვიღაცას ეს აინტერესებდეს, ხო? ესეთი ფორმატები თუ გადავა პოლიტიკაში და უფრო სერიოზული გახდება და პროპორციული სისტემა არის უბრალოდ ამის წინაპირობა და შესაძლებლობა, რომ თქვათ რა რესურსიც აქვს პარტიას და რა ტიპის აღმოჩენილი წყოს, ანუ პროპორციული სისტემა თუ ის საარჩევნო კოდექსით არ დაამახინჯეს აწი, საარჩევნო კოდექსით შეიძლება ისე ამოატრიალონ პროპორციული სისტემის იდეა, რომ მაინც ორპარტიულად აქციონ ქვეყანა.
ეს ცალკე სხვა რისკებია, მაგრამ იდეა, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, პროპორციული არის ზუსტად ის, რომ პარლამენტი ან პირველად ჩნდება რეალური შანსი ქვეყანაში იმის, რომ პარლამენტი იყოს ისეთი ზუსტად როგორც არის საზოგადოება. ყავს რესპუბლიკურ პარტიას იმდენი მხარდაჭერი, რომ შევიდეს ერთი წარმომადგენელი ან ორი წარმომადგენელი, ამ ძალით ექნება ის პარლამენტში წარმოდგენილი და ამ ძალით იბრძოლებს იმ იდეების გასატარებლად, რისთვისაც აი ხალხმა ცოტა მისცა ხმა. მაგიტომაც არის ჩემთვის ძალიან საინტერესო თქვენი ისტორიის გაგებაც და რაღაცა, რომ მე როგორც გავეცანი იდეაში განვიახლე ჩემი ასე ვთქვათ მეხსიერება თქვენ შესახებ ინფორმაციით, როდესაც 1978 წელს დაფუძნდით და ვიდრე საბჭოთა კავშირი იყო, მაშინ ძირითადი იდეა მაინც იყო საქართველოს დამოუკიდებლობა. საქართველოს დამოუკიდებლობასთან ერთად რაღაცა ღირებულებებიც ჩემი წარმოდგენით თქვენთვის რაც მითითებულია, რომ უნდა ყოფილიყო რაღაცა საბაზრო ეკონომიკა და ეს იყო მნიშვნელოვანი ადამიანი და ასე შემდეგ. ანუ ეს ღირებულებები სავარაუდოდ დღემდე მოვყვებათ. უბრალოდ მაგალითად აი ჩვენ რო გავარკვიოთ რაში ვემთხოვით მაგალითად, ანუ რასაც თქვენ ბრძანებთ, რომ პარტიებს შორის დიალოგი იყოს და პარტიებს შორის დიალოგის შედეგად ჩვენ სერიოზულად ვილაპარაკოთ იმ თემებზე, რომლებიც მართლა გვაინტერესებს. თქვა თქვენ მშობლები ბრძანდებით, თქვა მეც მშობელი ვარ და აი მშობლებმა რო შევხედოთ არა პოლიტიკოსებმა, რომლებიც სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები არიან, არამედ ადამიანებმა, რომლებსაც უნდათ რომ საკუთარი შვილები უფრო უკეთეს ქვეყანაში ცხოვრობდნენ, ვიდრე ჩვენ მოვახერხებთ ცხოვრება. აი ამ ჭრილით რო დავინახოთ ჩვენი მომავალი და რა ის რომ ვიღაც არის ჩვენი მოწინააღმდეგე ან ვიღაც არის ჩვენი რაღაცა მომხრე. აბსოლუტურად გეთანხმებით. არამედ შევხედოთ ღირებულებებს თუ აი და არის ის გეთანხმებით, აი ზუსტად შემისაუბრეთ ალბათ იქამდე ვერ მივედი ჯერ, მაგრამ ზუსტად ეს არის, რომ ჩვენი მოთხოვნილება რომ საერთო წერტილები ვიპოვოთ პარტიებთან. იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელია, იმიტომ რომ კონსენსუსით უნდა მიიღებოდეს გადაწყვეტილებები და ეს საერთო წერტილები თუ მომნახეთ ვერასოდეს ვერ ვიპოვით და შეთანხმება დიალოგი ამას ნიშნავს, რომ რაღაც საერთოზე შევთანხმდით. ეხლა მე ძალიან სწორად სვამთ ჩემი აზრით შეკითხვას, იმიტომ რომ როგორც მშობელს რა თქმა უნდა მიფიქრია იმაზე, შემშვილები როგორ ქვეყანაში ცხოვრობენ და აი აქ და ხანდახან რა თქმა უნდა შეგიყვებს ეს ნიჰილიზმი, რომ აი როგორ უნდა გაარღვე, იმდენი კომპონენტი აქვს ამ ყველაფერს და როგორ უნდა გაარღვე, მაგრამ ნუ არის რაღაც ღერძი ხო, რაზეც გავართ და რაც უნდა ალბათ რაზეც უნდა შევთანხმდეთ, ხო? რა არის ეს ყველა რა ის ჯერა, მოდი ასე. მე ამის ნახეთ აი სვეტლანა ალექსევიჩს აქვს ესეთი ბრწყინვალე ერთ წინადადებაში გამოხატული ჩვენ რა რეალობაში ვართ. მან თქვა რომ ჩვენ გვასწავლიდნენ თავისუფლებისთვის სიკვდილს. სულ მაგრამ ჩვენ არ გვასწავლიდნენ თავისუფლებაში ცხოვრებას. და ახლა ძალიან ზოგადად რო შევაჯამო, მე როგორც მშობელი ფიქრობ რომ იმისთვის უნდა მიმეღწია და იმას უნდა მიმეღწია რომ ჩემმა შვილმა თავისუფლებაში ცხოვრება ისწავლოს. აი ისი დეფიციტიც აქვს ჩვენ საზოგადოებას. ეს არის რომ არ ვიცით როგორ ვიცხოვროთ ამ თავისუფლებაში. დღევანდელ პოლიტიკურ სპექტრსაც თუ გადავხედავთ და ამ მომრჩევლის მოთხოვნას, აი ამომრჩეველი ითხოვს რომ შენ თავი გაწირო. და მე ეს არც გიფასდება საბოლოო ჯამში. იმ მომენტში, როდესაც ჩვენ თავგანწირვით იბრძვი, მაგალითად პოლიცია რო გტაცებს ხელს და წაგართავს, ყველა შესხარეს არის. მაგრამ მეორე დღეს უკვე ეს თავგანწირვა არაფერი არ არის. ყოველ დღე ითხოვენ, მაგრამ არ ფასდება ეს თავისუფლებაში, ასე ვთქვათ, მუდმივი შრომა, რაღაცა. აი მე ვფიქრობ, რომ დღეს ზუსტად იმიტომ არის საინტერესო რთულ პროცესში ვართ რეალურად, ხო? რაღაც შეიძლება ვინც გვისმენს ახლა თulis რომ რა დროს ამაზე საუბარია, როდესაც ქვეყანა გახარია ავირჩიეთ პრემიერ-მინისტრად და აგერ კრიმინალმა იმატა და ასე შემდეგ და მაგაზეც მინდა ვკითხოთ რომ ამაზე გადავართ, მაგრამ ამ ფონზე მაინც ვფიქრობ რომ ჩვენ ძალიან საინტერესო ეტაპი გვაქვს გასავლელი, იმიტომ რომ ზუსტად აი ეს ტრანზაქციის პერიოდში ვართ მგონია. ძალიან ბევრს ხო ვლაპარაკობთ ამ საბჭოთა წარსულს და ასე შემდეგ, მაგრამ უნდა ვილაპარაკოთ ამის დაძლევის გზებზე. გასაგებია ვიტირეთ იმაზე, რომ ილუსტრაციის პერიოდი გავუშვით და რაზე? იმაზე, რომ სიცოცხლე არის ღირებულება, თავისუფლება, ამაზე ვთანხმებით გონი. აი, იმაზე, რომ სინამდვილეში ეხლა მაგალითად ჩვენ შევუყურებთ ან სისტემა, რომელიც არის ფაქტიურად თავისი ბუნებით არის საბჭოთა სისტემა. ჩვენ არასოდეს არ გაგვიაზრებია ამ სისტემის რაღაც ნიშან-თვისებები და იმიტომაც იყო რომ
მნიშვნელობა არ ქონდა შევარდნაძე იქნებოდა, სააკაშვილი იქნებოდა თუ ივანიშვილი, საბოლოო ჯამში ეს სისტემა ახერხებს, რომ ერთპიროვნულად ვიღაცას დაექვემდებაროს. ანუ ერთპიროვნული დაქვემდებარების რეჟიმში მოვიდეს, რაც თვითონ ამ სისტემის ბუნებიდანაც გამომდინარეა და სიტამბილში ის ადამიანებიც, რომელიც ამ სისტემის სათავეში ექცევიან ხოლმე, რაღაც თვალსაზრისით მსხვერპლის როლში არიან. რომ საბოლოო ჯამში მათზე მოდის მთლიანი პასუხისმგებლობა, მთლიანი სრული პოლიტიკური პასუხისმგებლობა და ასეთი დიდი ძალაუფლების პირობებში კიდე ისინი აღარ იქცევიან, თუნდაც ისე როგორც თქვა ბიძინევანიშვილი 2012-13 წლებში იქცეოდა. მე ვფიქრობ, რომ თუ ისინი ხედავენ მსხვერპლი და ალბათ არიან მსხვერპლი რა, ამაში შეიძლება რომ დაგეთანხმოთ, მათი წვლილიც ამაში დიდია, იმიტომ რომ ჩემი დაკვირვებით, რასაც უყურებ, აი თანამდებობაზე მყოფი ადამიანები იცვლებიან და რაც სულით ძირითადი შემადგენელი ამის არის ის, რომ ისინი თვლიან, რომ აი იმ წუთას მათ ისეთი დიდი ფუნქცია აქვს, რომ ისინი იმ წუთას რომ გადადნენ, ქვეყანა დაიქცევა. და აი აქ უშვებენ შეცდომას. სანამ აი ამის გარდატეხა არ მოხდება ცნობიერებაში, თანამდებობაზე მყოფი პირები, ეს სახელმწიფო არსებობს, რა ვიცი, საუკუნეები, ერთ-ერთი უძველესი ვართ. აქედან გამომდინარე, ეს სახელმწიფო ჩვენ ვიარსებებთ. ვინ იქნება თანამდებობაზე, ეს არ არის არსებითი. პირველ რიგში გარანტირებული გაქვს თქვენი აზრით, რომ ჩვენ არ გავუხრებით და ანუ ჩვენაც არ უნდა შეცდომებით დაუშვათ, მაინც ვიქნებით? იცით, სანამ ქართულ ენაზე ვლაპარაკობთ, ვიქნებით. სანამ ეს იდენტობა არსებობს, ვიქნებით. და მე მგონი არ გვეუქრება დიდად არაფერი. მთავარი არის ის, რომ ვიცხოვროთ უფრო უკეთესად. ხო, ჩვენ მე მგონი ამაზე ვლაპარაკობთ, გვინდა უკეთესად ვიცხოვროთ. არა, ეკონომიკურად უკან აი მაგალითად დღეს ჩვენთან იყო რაღაც მეგობარი მოსული, რომელიც ამბობდა, რომ რატო გინდა მეთქი პოლიტიკაში შეკითხებოდა. ჩემი ყველა მეგობარი ან ყოველწლიურად მიდიანო ქვეყნიდანო და ნუ აი პირადად ვგრძნობ, რომ ამის მარტო რჩებიო რა ამ საზოგადოებაშია და ეხლა მგონია რომ შეიძლება ერთის მხრივ გასაგებია რომ ეხლა ამაზე შეიძლება უარესიც ქონი, ეხლა კაცობრიობის ისტორიაში ტყეში დავბოდით როდისღაც ხო და ამაზე უარესიც შეიძლება გავიხსენოთ, მაგრამ ყველაფერი ხო შედარებითია და სოფლიო მასშტაბით არ ვართ მაინც და მაინც ისეთ მდგომარეობაში რომ 100 რაღაცა ადგილზე როცა ხარ ეკონომიკური განვითარებით 180 ქვეყანაში არ მგონია რომ ეს რაღაც ისეთ შედეგს ისეთ განცდას გვიჩენდეს რომ კარგად თავისთავად მიგრაციაში მე დიდ პრობლემას ვერ ვხედავ. არა, მიგრაცია არც მეხსებია, ემოციას გულისხმობ, ემოცია რა თქმა უნდა, ეხლა მაგალითად გუშინ მე ჩემ მეგობარს შევხვდი, ახალგაზრდა მეგობრები ყავს ბევრი, რომელმაც თქვა რომ ეხლა სამუშაოდ უნდა წავიდეს ევროპაში, იმიტომ რომ აქ თავს ვერ იჩენს, რა თქმა უნდა ეს ემოციურად მძიმეა. მაგრამ ამას ეს რომ შევხედოთ ევროპაში წასული და დაბრუნებული ადამიანი და ძირითადად იშვიათია რომ არ ვრუნდებიან, მაინც ვრუნდებიან აქაურობას. ეს გულდასაწყვეტია, იმიტომ რომ ამ კარგ ვთქვათ შესაძლებლობებს არ ვიყენებთ და ვერ ვიყენებთ ქვეყანაში ეგ არის. მაგრამ ხო, ახლა ისე მივადგებით იმას, რომ რა უნდა გავაკეთოთ და როგორ უნდა მოვიქცეთ და ასე შემდეგ. უნდა ვიბრძოლოთ და ველაპარაკოთ ადამიანებს, რა შეგვიძლია აქ გავაკეთოთ. შეგვიძლია თქვა თქვენს აი კონკრეტულ ღირებულებებზე, რომელზეც მე კონკრეტული ქმედებები შეიძლება დაშენდეს, ხო? ანუ აი მაგალითად მე რომ მინდოდეს რესპუბლიკურ პარტიაში გაწევრიანება. ანუ რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკოსი გავხდე. ანუ რა უნდა ვიცოდე, ანუ რისი უნდა მჯეროდეს, აი როგორ უნდა გავაკეთო არჩევანი რესპუბლიკურ პარტიასა და თქვა გირჩს ან სხვა რომელიმე პარტიას შორის. აი შეგეძლიათ რომ ამის დამაკვალიანო. კი, ვეცდები ყოველ შემთხვევაში. ლიბერალური დემოკრატია არის ჩვენი საყრდენი, ჩვენი წესდება რომ წავიკეთოთ პირველი და სხვათა შორის ეს წესდება არ არის, თქვენ მითხარით გულწრფელად. პირველი რატომ მომეწონა ეს პარტია პირველი წავიკეთოთ? წესდება იწყება მე 2015 წელს შევედი და საერთოდ 2013 წელს მოვხვდი პოლიტიკაში. ისე არასრულ ყოველთვის ამბობდი რომ მაგალითად პარტიული არასდროს არ გავხდებით და მე იცვლება რაღაცა. ანუ 2013-ში როგორ პოლიტიკაში მოხვდით, მაგრამ რესპუბლიკურ პარტიაში შეხვდით? დიახ, 2013-ში მე თეა წულუკიანი რომ დაინიშნა მინისტრად, მაჟორიტარად ვიყარე კენჭი, ნაძალადევში, მე მოვხდი პარლამენტში. ძალიან ცოტა ხანი გავძელე ქართულ ოცნებაში და მე დრო დავტოვე, მე გადავედი რესპუბლიკურ პარტიაში. მაგრამ მნიშვნელოვანი იყო რომ რესპუბლიკური პარტიის ასე ვთქვათ წესდების პირველი ფრაზა არის რომ ადამიანი არის უზენაეს ღირებულება და ადამიანის ღირსება არის ხელშეუვალი. ეს ისეთი ძველი პარტიის წესდება იყო და ეს რო გავიაზრე, რადგან იყო ეს გააზრებული, ეს იყო გარდატეხი და მნიშვნელოვანი. და რა თქმა უნდა ამ ღირებულებებზე ვფიქრობ რომ დღესაც დგას ეს პარტია, ბევრი რამე შესაძლოა დავკარგეთ,
სულთა ელექტორალურად, მაგრამ აღირებულებების ერთგული რჩებით, იმიტომ რომ არის რაღაცები, რისიც გჯერა, რომ დღეს თუ არა ხვალ მაინც ეს მაგირებულებს დავაშენოთ რაღაცები, ან მაგალითად კონკრეტულად რა უნდა იყოს ქვეყანაში ისე, რომ თქვათ აი ამ ღირებულებას, რაც ადამიანი ქვია, მე მგონი მაგაში საერთო ვართ. ნაკლები საფრთხე ემუქრებოდეს, მოდი ასე თქვათ. აი რა არის ყველაზე მთავარი პრობლემა იმ ღირებულებისთვის, რომელსაც ატარებთ? ადამიანის თავისუფალი არჩევანის პატივისცემა. თავისუფლება. თავისუფლება. როგორ უყურებთ თქვენს თავისუფლებას? ანუ თქვენ თავისუფლების პერსონალურ პარტიულს. ხო, ანუ თქვენ როგორ უყურებთ თქვენ, ანუ მაგალითად თავისუფლების გაგება არის განსხვავებული. ანუ ყველა მე არ მინახავს ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ მონობაჯობია თავისუფლებას. მაგრამ ამ თავისუფლების გაგება მაგალითად სოციალისტებს აქვთ რაღაცაზე ძახიან, მოკლედ, მე მაგალითად პირადად ჯერა, რომ ადამიანი უზენაესი, იმიტომ არის, რომ ჯგუფის ინტერესები მასზე მაღლა ვერ იქნება და ჩვენი საზოგადოება მე როგორც ვუყურებ, ის სრულად განსხვავებულად არის ორგანიზებული. იქ ადამიანი არის საშუალება, რომელიც ემსახურება ჯგუფის ინტერესებს. და ასე მაგალითად აი კონკრეტულად შორს არ წავიდეთ, ჯარის თემა, რომელიც ახლა არის გააქტიურებული თავდაცვის მინისტრის გამო. ეს ძალიან კარგი სადემონსტრაციო მაგალითი, ხო? ანუ არის რაღაცა ეფემერული ღირებულება, საზოგადოებრივი უსაფრთხოება თუ საზოგადოებრივი თავდაცვა თუ ასეთი შემდეგ, როგორც public good რაღაც ასეთი და მას რიგითმა ადამიანებმა საკუთარი ცხოვრება უნდა შეწირონ. ეს არის მორალი ამ საზოგადოების და ამ მორალის თვალსაზრისით მე მგონია რომ ის პირდაპირ ეწინააღმდეგება ადამიანის როგორც ასეთის ღირებულებას, რომელსაც ვაღიარებთ. არ ვაღიარებთ როგორც ჩანს საზოგადოება, თორე ასე ვერ იქნებოდა. ხო, ალბათ ამ ხელისუფლების პირობებში ჩვენ ნამდვილად რთულია იმაზე შეთანხმება, რაც ახლა ჩემი აზრით ჩვენ ვისაუბრებთ, ხო? პირველად მინდა თქვა, ყველაზე დიდი პრობლემა დღევანდელი ხელისუფლებისთვის არის ის, რომ არასწორად ესმით იგივე ადამიანის თავისუფლება და ადამიანის უფლებები. თქვენ როგორ გესმით მაგიტო? ეხლა ვიწყებ ზუსტად ამით. ნებისმიერი საერთაშორისო აქტი, რომელიც უფლებასა და თავისუფლებას ლაპარაკობს უფლებაზე და უსაფრთხოება არის ამის დაცვის ინსტრუმენტი. უსაფრთხოება როგორც უფლება ცალკე არ არსებობს, ეს არის ინსტრუმენტი ჩემი თავისუფლების დაცვის. და აი იმ თეორიებში როგორც თქვენ ლაპარაკობთ, ეს არის აღრეული და უსაფრთხოებას ანიჭებენ უდრადესობას, რასაც მე რა თქმა უნდა არ ვიზიარებ. მაგრამ თავისუფლებაც ესე თავისთავად აპრიორი რაღაც აბსტრაქტულად არ არსებობს, ხო? ის რაღაცასთან მიმართებაში იზომება, ხო? და აი მე ჩემს თავისუფლებას ვცემ თქვენსაც, მაგრამ შესაძლოა რაღაც მომენტში ჩემი და თქვენი ისე დაეჯახოს ერთმანეთს, რომ ჩვენ ვერ შევთანხმდეთ, ხო? და ამ დროს მხოლოდ ამ დროს შემოდის სახელმწიფო ჩვენს ურთიერთობაში. აი ეგ არის საზღვრები, ძალიან ზოგადად რო ვთქვა, სხვა შემთხვევაში სახელმწიფო არის პასიური, აბსოლუტურად არ უნდა ჩაერიოს ჩემს საქმეში. აი, იმიტომ რომ მე ვოპერირებ, ანუ ყველაზე ნორმალურ ვითარებაში გვაქვს კონსტიტუცია, რომელიც ზუსტად ამ საზღვრებს ადგენს, ხო? რომ ადამიანი არის თავისუფალი არსება და თუ ერთის თავისუფლება მეორეს ეჯახება და ესენი ვერ ახერხებენ რაღაც ერთმანეთში გარკვევას, ამ ზღვარი და კონფლიქტი როგორც კი წარმოიშობა და მე ჩავთვლი, რომ მე ბახტანგ მეგრელიშვილთან ვერ ვახერხებ შეთანხმებას, ამ დროს ვიღაცა უნდა მოვიდეს და ეს ფუნქცია აქვს სახელმწიფოს თავისუფლების ფარგლებში, ძალიან ზოგადად. ეხლა როგორ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, ხო? ნუ აქ არის კაბეური მოდელები, ხო, იგივე ევროპის სასამართლო და ასე შემდეგ, მაგრამ ჩემი აზრით ამოსავალი არის, რომ ამ შემთხვევაში ასეთი კონფლიქტის დროს ვისაც მეტი ზიანი შეიძლება მიადგეს. ვის მაგალითად? აი მაგალითად, აი ასეთი რაღაცა. წარმოვიდგინოთ, რომ არის რამდენიმე ღირებულება და ჩვენ აი ოჯახში ვართ, გვაქვს ასეთი მდგომარეობა რა. ვართ თავისუფალი, მაქვს ჩემი საკუთრება, ჩემს სახლში ვცხოვრობ, მყავს შვილი, არასრულწლოვანი, პირობითად. და აღმოვაჩინე, რომ ეს არასრულწლოვანი შვილი ისე იქცევა, რომ ნუ მოკლედ მაგიჟებს და შემთთვის მიუღებელია და ჩემი თავისუფლება იზღუდება მისი ამ საშინელი ქმედებებით. ზიანს მაყენებს ფინანსურად, ნერვებს მიშლის და რაღაც. მაგას ყველა შვილი. ხო. გააჩნია კიდე ხარის, რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ ეხლა არასრულწლოვანი, სრულწლოვანი შეგვიძლია გავუშვათ. აქ მარტივია, აქ სახელმწიფოს არ გჭირდება, არაფერი არ გჭირდება. რად არის სახელმწიფოს როლი, ხო? არის საერთოდ სახელმწიფოს როლი მან. თუ არასრულწლოვანი დგება თავისუფალი განვითარების რისკის ქვეშ მშობლის გადაწყვეტილებით და ეს რისკი მაღალი, აქ უნდა იყოს სახელმწიფოს როლი. ანუ ოჯახში უშვათ სახელმწიფოს. იმ შემთხვევაში თუ ჩემი გადაწყვეტილება ისე ზიანს მიაყენებს იმას, რომ იმისი თავისუფალი განვითარება შეიზღუდება. სულ ეგ მაინტერესებდა, მაგალითად ახლა თქვენ გახარიას წინააღმდეგ ბევრი რაღაც მოვისმინე, რაც გაქვთ ნალაპარაკები. მათ შორის არ მგონია, რომ თქვენ აი დღევანდელი სახელმწიფოს
თავარი რგოლის მთავრობის დიდად გჯეროდეთ, ხო? ხო, თუ ეს ასია, რომ პრემიერ-მინისტრიც კი, თავდაცვის მინისტრი და სხვადასხვა მინისტრები, რომლებიც რაღაცა როლებს ასრულებენ, რომლებიც უბრალოდ რაღაც აბრაზე აწერია, რომ ეს თავდაცვის მინისტრია ეს. შეიძლება ისინი გადმონაცვლდნენ. წეგან სანამ თქვენ მობრძანდებოდით, კვირიკაშვილის შეხვდა ქვემოთ ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბრიტანეთის ვიზას იღებდა. და ეს ადამიანები ისე ხრებიან საჯარო სივრციდან, რომ ვერ წარმოიდგენ, რომ ამ ადამიანებს მართლა აინტერესებდათ ის საქმე, რომელსაც ისინი რაღაცა პერიოდის განმავლობაში აკეთებდნენ. და ასეთ პირობებში როგორ უშვებთ თქვენ, რომ ამ ადამიანებს, რომლებსაც ასე არ ენდობით და ასეთ სკეპსისით ხართ მათ მიმართ განწყობილი, შეუშვათ ოჯახში. აი ეს როგორ თავსდება ერთმანეთთან? მე მგონი ცოტა ესე არასწორად არის შეგხვედასმული, იმიტომ რომ სწორად ამიხსენით რა შეშეცდა. როდესაც მე ვლაპარაკობ, რომ სახელმწიფო შემოდის, ის მე არ გულისხმობ, რომ აქ შემოდიან ადამიანები, მაგალითად კვირიკაშვილის თუ ღარიბაშვილის სახით. ბევრად უფრო უარესები შედიან. ბევრად უარესები შემოდიან ქაბატონ თამარ. მე მივდივარ ამ დროს სახელმწიფოსთან. მე მივდივარ სასამართლოს სახით. და მე ვიწყებთ ახლა სასამართლო როგორ უნდა იყოს და ასე შემდეგ. მე როგორ შევდივართ დეტალებში და სიღრმეებში, ხო? აბა ახლა სასამართლო სისტემაზე ხო ვარს ვერ ვიტყვით. არა, ეგ სხვა თემაა, ჩემი აზრით, მე მაგალითად რესპუბლიკურ პარტიაში რომ შემოვიდე ღირებულებების თვალსაზრისით, მე მინდა ან თქვენ თქვით, რომ ადამიანი არის მთავარი ღირებულება. ჩვენ გვინდა რომ ერთმანეთთვის აღმოვაჩინოთ კონტაქტის წერტილები. იგივე ადამიანი არის ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი ღირებულება. ოღონდ ამ შემთხვევაში მე შემიძლია გითხრათ, რას ნიშნავს ადამიანი, რომ სისტემა რომელიც იგება მის გარშემო, საერთოდ რითიც ცხოვრობთ და რაზეც ვთანხმდებით, ეს ზუსტად ადამიანის თავისუფლებას იცავს. ადამიანის თავისუფლებას, საკუთრებას და სიცოცხლეს, რომელიც თქვენი ფრაზაა ცოტა ხნის წინ აგერ აქციაზე იმეორებდით ამას, ანუ თქვენთვის ეს არ არის რაღაც უცხო ხილი და შესაბამისად მე ამას ვაღიარებ თავიდან ბოლომდე. მათ შორის იმას ვაღიარებ, რომ შობლის გადასაწყვეტია თქვა შვილის. კი, სიცოცხლის უფლება აქვს ჩემს შვილს. რა თქმა უნდა. თუ მე მას საჭმელს არ ვაჭმევ. მაშინ თქვენი აზრით ვინ უნდა მოვიდეს? ანუ ვინ უნდა გადაწყვეტოს ეს საერთოდ? ეს როგორი ტიპის მშობლებზეა საუბარი? ანუ როდესაც ფსიქიკური პრობლემები აქვს? არა, თავისუფალ. ანუ თქვენ გეგმნებათ ბევრი მშობელი, რომელიც თავის შვილზე უარესად ზრუნავს ვიდრე განათლების მინისტრი? კი, მაგალითად, სხვათა შორის, აი ახლა თუ გახსოვთ, ლეჩხუმლენდახში იყო მე მგონი ის კაცი დააგავეს შვილები, რომ სახლში ყავდა და გარეთ არ უშვებდა და სკოლაში არ ასწავლიდა და ასე შემდეგ და ჩაკეტილ სივრცეში ყავდა და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ის უარესი იყო შემთხვევაში. რა თქმა უნდა, განათლების მინისტრი ასე არ ზრუნავს და მე მგონი ცოტა ახლა უტრირებს. ბიუროკრატიასაც მინიმალური, რა თქმა უნდა, მინიმალური ფუნქციები უნდა ქონდეს. ანუ რაღაცებზე აი მინიმალური შეთანხმებები უნდა არსებობდეს, ხო? ეხლა ჩვენ გვაქვს ასეთი კანონი, ხო, ზოგადი განათლების შესახებ კანონი, სადაც წერია, რომ მშობელი, მასწავლებელი და მოსწავლე, ანუ ის რა ქვია, სკოლაში არის მოსწავლეთა თვითმმართველობა რა და ერთად იღებენ გადაწყვეტილებას. ყველაზე ცუდი არის ის, რომ ესეც კი არ მუშაობს. მე როგორც მშობელი საერთოდ არ დავდიოდი სკოლაში. ხო? შეიძლება მე ვარ ცუდი მშობელი, შეიძლება სკოლა არ თანამშრომლობდა. ეს არ არის არსებით. თავარი რომ ესეც კი, სადაც ჩვენ შეიძლება აი სკოლამ როგორც მშობელი მივიდე მასწავლებელთან, სკოლასთან და ვილაპარაკო. ეს დიალოგიც კი აღარ არსებობს. ეს ხო ბაზარი არ არის. ბატონო? ეს ხო ბაზარი არ არის. თქვენ ხო შვილი ყავთ ერთადერთი სისტემისთვის მიბარებული, ანუ სისტემის ალტერნატიული განათლება მორალის თვალსაზრისით ხო არის, არა? ეს იგივეა. მნიშვნელობა არ აქვს, შეიძლება ინფრასტრუქტურა უკეთესი, მაგრამ სასწავლო სასწავლო პროგრამა ხო ერთი და იგივეა. ამ სკოლების დასრულების შედეგად ხო ერთი და იგივე ეროვნული გამოცხადება. ყველაზე დიდი პრობლემა რა არის, იცით? აი, მაგალითად 2004 წლის მერე შეიქმნა ესეთი სტრატეგია, განათლების სტრატეგია, ლომაიას ხელმოწერით არსებობდა, მოკლედ ხედვა, სტრატეგიული ხედვა, რაზე შენდება ჩვენი სასკოლო განათლება და მერე ყველა ხელისუფლება, ანუ ყველა მინისტრი მოდიოდა, ყველა იცვლებოდა, მაგრამ ეს სტრატეგია არსებობდა, მაგრამ არავის არ ახსოვდა რომ არსებობდა. ანუ თავარი რა არის, აი დღევანდელი პრობლემაც არის ეს, რომ ჩვენ როგორი სახელმწიფო გვინდა ვიყოთ, არ ვიცი, აი სად მიდის ახლა მაგალითად დღევანდელი ხელისუფლება, ჩვენ არ ვიცით. ზუსტად ასე არ ვიცით, სად მიდის დღევანდელი განათლების სისტემა და მაგალითად ხო, აი ნახეთ, მაგალითად ეწერა, რომ ლიბერალური, ესე იგი ღირებულებების ჩამოყალიბება სკოლაში ეწერა ეს ლომაიას ხელმოწერილ მაშინდელ, ასე ვთქვათ, აქტში. და უცებ ახლა კანთარია წინა წელს აღმოაჩინა და კანონში ლიბერალური სიტყვის ამოღებაზე იყო პარლამენტში მსჯელობა, ხო? აი ეს არის პრობლემა თუ არა. თავისთავად ის რომ საზოგადოების ნაწილი, ანუ უმრავლესობის წარმომადგენლობა, რაც არის ხელისუფლება, ხო, რომელიც არსებობს და რომელიც ასრულებს ჩვენი მოქალაქეების დაკვეთას, ხო, ასე თუ ისე,
ის შეთანხმდეს დიალოგის გზით რა ფარგლებში აძლევს, ესე ვქოთ, რა ფარგლებში იღებს თვითონ გადაწყვეტილებას და მე უკვე სკოლა რა თქმა უნდა დამოუკიდებელი უნდა იყოს და დირექტორს უნდა შეეძლოს მაგალითად რამდენიმე ალტერნატივიდან აარჩიოს წიგნიც, მასწავლებელიც, რა ქვია, სამუშაო საათებიც, ჯგუფის რაოდენობაც და ასე შემდეგ. ხო? ეს ახლა აღარ აგვაქვს. ნუ აღარ აგვაქვს ვიცით იმ ცნობილი მიზეზების გამო, რომ დირექტორები ძირითადად საარჩევნო, ვთქვათ, რესურსი იყო ყველა ხელისუფლებისათვის და სამწუხაროდ არც ერთი ხელისუფლება ამაზე უარს არ ამბობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ რა ვიცი, მე მგონი მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ პირველი ალბათ გმირობა, ნუ ჩვენ ხო ჩვენი რეალობიდან უნდა ამოვიდეთ, არა? პირველი ჩემთვის იქნება ნებისმიერი ადამიანი გმირი ამ ქვეყანაში, რომელიც მოახერხებს და საპატრიარქოს ეტყვის, რომ განათლების სისტემა საერთოდ არ გიხება და ხმა არ ამოიღო, აღარ დამელაპარაკო ამ თემაზე. არა თუ, ბატონო? რატო არ ეხება? ანუ მაგალითად რატო არ შეიძლება რომ საპატრიარქოს კონდეს საკუთარი, ოღონდ არა სახელმწიფოს ხარჯზე? არა, საკუთარი კონდეს. მათ ხო პრობლემა ზუსტად. მაგრამ მე სეკულარულ სახელმწიფოში, სკოლაში მაგაშია რომ სახელმწიფომ ფაქტობრივად გააკეთა უნივერსალური განათლება, რომელშიც იდეაში ყველა ჯგუფი, საპატრიარქო იქნება, ლიბერალური ჯგუფები იქნება თუ ფაშისტური ჯგუფები იბრძვიან, რომ მის მიერ მონოპოლიზირებულ სისტემაზე, ანუ სახელმწიფოს მიერ მონოპოლიზირებულ განათლების სისტემაზე საკუთარი გავლენა განახორციელოს. ანუ საპატრიარქო რომ მოახერხებს, თავისას გააკეთებს, თქვენ მოახერხებთ, თქვენსაც გააკეთებთ, მაგრამ ხო და ამიტომ მივიდეთ ახლა იქამდე შეთანხმებამდე, როგორი ხო და ვერ მივალთ ვერანაირად. ანუ ჩემი აზრით ვერასოდეს ვერ მივალთ უნივერსალური განათლების სკოლაში, ანუ თქვენ პირადად ალბათ გინდათ რომ შვილი შეიყვანოთ ისეთ სკოლაში, რომელიც თქვენ შვილს დაეხმარება, გახდეს თავისუფალი მოქალაქე. ანუ ამ საზოგადოებრივ ამ სამყაროზე ქონდეს ადეკვატური წარმოდგენა, როგორც ის ნამდვილად არის. და ისეთი, რომელსაც მოუყვებიან და მას არანაირი კავშირი არ ექნება რეალობასთან. რომელიმე არა, მაგაზე ვთანხმდებით უბრალოდ გზას ვერ ვხედავ. აი გზა თქვენი გზა რა არის ანუ მინიმალური, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ აი ეს სახელმწიფოსთან შეთანხმება უნდა იყოს ასეთი, რომ ზუსტად იდეა განათლების უნდა იყოს თავისუფალი დამოუკიდებელი ოპერირების უნარის მქონე ახალგაზრდის გამოშვება სკოლიდან. ანუ ხო უნდა შეიძლებოდეს მაშინ განსხვავებული განათლების მიცემა. უნდა შეიძლებოდეს. ანუ არ არის შესაძლებელი. უნდა არსებობდეს კერძო სკოლაც, უნდა არსებობდეს საჯარო სკოლაც და თუ სურთ არსებობდეს რელიგიური სკოლაც, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენ არ დავაფინანსებთ, ხო? ანუ საერთოდ არ უნდა დავაფინანსოთ დიდი ალბათობით არც ერთი ტიპის სკოლა შეიძლება მშობელი დააფინანსოთ. მშობელი შეიძლება არ იყოს უნარიანი, ესეც რეალობაა. არის ეტაპები, რაც საზოგადოებამ უნდა გაიაროს, მაგრამ განათლება ისეთი თემაა, სადაც მაინც უნდა არსებობდეს რაღაც ტიპის უმრავლესობის შეთანხმება, მინიმალური მაინც. მინიმალური ნიშნავს იმას, რომ არც ერთი ბავშვი წერა-კითხვის უცოდინარი არ უნდა იყოს ქვეყანაში და იმიტომ რომ მშობელი იდიოტი იყოს, მაგას გულისხმობ საერთოდ. შეიძლება ყავს. არ არის აუცილებელი. აი მაგიტომ მინდოდა რომ აი მაგით კონკრეტული საკითხით დაგვეწყოთ, იმიტომ რომ მაგალითად ახლა მე მაინტერესებს ესეთი რაღაცა რა. თქვენ ამბობთ უბრალოდ რომ აი 2020 წლის არჩევნები რო იქნება ძალიან მნიშვნელოვანია ვინ ვისთან ითანამშრომლებს. ხო აი მაგალითად ქართულ ოცნებასთან ვიღაცა ითანამშრომლებს თუ არა ვიღაცამ დღესვე განაცხადოს რომ მასთან არავით, იმიტომ რომ თქვა ის რუსეთია და თქვენ გქონდათ რაღაცა ხო რუსეთი ხო ის არის რომ ღირებულებითი ზუსტად ხო და აი მე მაგალითად აქაც აი ეგ მე რუსეთი მგონია ახლა რასაც თქვენ ლაპარაკობთ აი ჩვეულებრივად მგონია რომ ჩვენ გვაქვს რუსული სისტემა საგანმანათლებლო და ზუსტად აი ამ თემებზე უნდა წავიდეს საუბარი ხო იმაზე კი არის რომ ვიღაცას მოწოს ბიძინა ივანიშვილი უფრო მეტად და ვიღაცას მიხეილ სააკაშვილი ან ნაკლებად ეშინია ერთის ან მეორესი ნაკლებად ეშინია თუ ჩვენ ერთი და იგივე რაღაცას ლაპარაკობთ მეტრო გადის არ მიაქცევთ ხო, თუ ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე, რომ ეს არის არა პერსონალური რაღაცა მოწონება, არ მოწონების საკითხი, არამედ თემები, როგორ უნდა გავაკეთოთ მაგალითად არჩევანი, რო დადგეს კოალიციის ჩამოყალიბების საჭიროება. რის მიხედვით უნდა გავაკეთოთ? ხო, თემების მიხედვით უნდა გავაკეთოთ. აი მაგალითად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ის ჯგუფი პოლიტიკური თქვენ იქნებით ეს ქართული ოცნება იქნება ნაციონალური მოძრაობა ჩემთვის ნათელი და ცხადი იყოს სად მომყვებით რაღაცა თემასთან მიმართებაში ჩემთვის მნიშვნელოვანი ის დავიწყეთ თქვა ამ განათლების თემით ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ თქვენ დამეთანხმოთ რომ ადამიანებს კონდეთ საშუალება მშობლებს კონდეთ საშუალება საკუთარ შვილებს ისეთი განათლება მიცეთ როგორც მათ წარმოუდგენიათ ამისთვის ზუსტადაც მნიშვნელოვანია რომ საბაზრო ეკონომიკა არსებობდეს განათლების სისტემაში საბაზრო ეკონომიკა ნიშნავს რომ განსხვავებული ტიპის განათლების მიღების შესაძლებლობით არჩევანის გაკეთების საშუალება გქონდეს მშობლებს. მეორე ნაწილი მაგალითად კონკრეტულად რა მაინტერესებს
საკუთრების თემა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ჩვენი პარტიისთვის, რა ვიცი, დაარსების დღიდან და თქვენს პარტიაში ზუსტად იგივე წერია და ადამიანის თავისუფლებას თქვენს უკავშირებთ საკუთრების ამბავს. ამ ქვეყანაში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ქალბატონ თამარ, არის ჯერ კიდე საბჭოთა წარსული დაკონსერვებული, რაც გულისხმობს იმას, რომ რაც კი დღეს სახელმწიფოს საკუთრებაშია, ყველაფერი, რაც სახელმწიფოს საკუთრებაში, არ ბაბუა თქვენის იყო როდესაც, ან ბაბუა ჩემის იყო თუ პაპა ჩემის და ან ბაბუა თქვენმა პაპა ჩემს წაართვა, ან პირიქით პაპა ჩემმა წაართვა ბაბუა თქვენს. და საბოლოო ჯამში რომელიღაც იყო აქედან რეპრესირებული, რომელიღაც იყო ის მეორე უშიშროება თუ კევედე თუ ჩეკა და შესაბამისად ჩვენ ამ ხალხის შთამომავლები დღესაც კი ვართ იმ მემკვიდრეობის ასე ვთქვათ მსხვერპლი, რომელიც ფაქტობრივად არც ერთ დასავლურ საზოგადოებას ესეთი ტიპის პრობლემა არ ქონია. ანუ არსად არ მომხდარა ესეთი ტოტალური ექსპროპრიაცია, ტოტალური დაჩაგვრა ადამიანების და ეს ტვირთი ჩვენ ჯერ კიდევ მხრებზე გვადებს. ეხლა მე მაგალითად მაინტერესებს, რომ ჩემი კონკრეტული პოლიტიკური ამოცანა არის, რომ 2020 წლამდე ვიცოდე, ვინ სად არის, ვინ არის, ვინ რაებს უჭერს ხარს, რომ იქ მივიდე ინფორმირებული, მათ შორის მივიდე ინფორმირებული ამომრჩევლებით, ანუ საკუთარი ამომრჩევლებით და თქვენს ჩემი აზრით იგივე ამოცანა გაქვთ. აი საკუთრების საკითხს უჭერს თუ არა ხარს, რომ ის საკუთრება, რომელიც დღეს უზარმაზარი, ანუ სადღაც 70%-ზე მეტი ჯერ კიდევ სახელმწიფოს ხელშია, ჩვენი საქართველოს მოქალაქეების კერძო საკუთრებაში დაბრუნდეს. ჯერ მაშინ დავასრულებ განათლების სისტემას. რა თქმა უნდა, ერთად კავშირში იქ შვილები, ვაპატიეთ, იქ არის შვილების საკუთრება, ანუ შვილების მომავლის საკუთრება, ჩვენი როგორც მშობლების და მეორე მხრივ ჩვენ ვართ მემკვიდრეები. კი, ჩვენ ვართ მემკვიდრეები იმ ადამიანების. თქვენ საკუთრებაში აქცევთ თავისუფლებასაც და სიცოცხლესაც. რა თქმა უნდა, ეს ერთი და იგივე რამეა. რა თქმა უნდა. არა, მაგრამ მესმის რასაც. ანუ არსებობს სხვა თეორია, რომელიც თქვენ იცით და მე არ ვიცი ამ თამასთან დაკავშირებით. გავყვეთ ამას განათლების სისტემას, ჩვენ მე ვფიქრობ, რომ სხვაობა არ აქვს არსებითი, იმიტომ რომ მე თუ ჩვენი პოზიციაც არის, რომ ადამიანს უნდა ქონდეს არჩევანი, მშობელს უნდა ქონდეს არჩევანის შესაძლებლობა. მაგრამ ეს არჩევანი გულისხმობს, რომ შენ უნდა ქონდეს შესაძლებლობა, რომ კერძო სკოლა იყოს. არა, კერძო სკოლა არ არის. ეხლა მაგრამ საჯარო სკოლაც უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ არსებობს მშობელი, რომელიც თulis, რომ სახელმწიფო უკეთესად ასწავლის, ვიდრე კერძო სკოლა, უფრო ფული რომ იცით რა პრობლემაა, იმ მშობელს დაეხმარეთ თუ ესეთია მშობელი და იმან გადაწყვიტოს. ანუ სახელმწიფოს წარმოებას ხო აზრი არა. აძლევთ, რა პრობლემა რა ფორმით აძლევთ? ანუ დიახ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ხო ეხლა ხო ჩვენ ვაძლევთ სკოლებს ფულს და ვეუბნებით. აჰა, სკოლა შენ ფული, ანუ რა ვიცი, უნივერსიტეტი არ აქვს მნიშვნელობა და არა, ვაუჩერები მოვკალით ფაქტიურად, თითქმის უმცირესი პროცენტია ვაუჩერულ დაფინანსებაში და ჩვენ ძირითადად სხვა ფორმებით ვაძლევთ და ანუ ეხლა ვეუბნებით, რომ აგერ ბავშვი, აგერ მშობელი, აჰა შენ ფული, შენ იმ შემთხვევაში შენ თუ ამის საშუალება არ აქვს და შენ თავს მიხედე ამ განათლების სერვისი კი ბატონო მიიღე. ანუ ესეთი ვარიანტი გაწყობს. სკოლა არ უნდა საერთოდ სახელმწიფო არ უნდა ჩაერთოს. რატო უნდა დაერით? ანუ იმიტომ რომ ჩვენ ხომ სკოლა გვაქვს საბჭოთა. იმიტომ რომ შეიძლება მშობელმა ჩათოლოს და თქვას რომ ამ წუთას ჩემ შვილს საჭმელი უფრო სჭირდება და სკოლის ნაცვლად ამ საჭმელი არა არ გინდა? არა, ვერ მივცემთ, იმიტომ რომ და ისევ ვამბობ, ისევ უბრუნდებით იმას რომ მე რომ აქ თავისუფლება, განვითარების უფლება, სიცოცხლის უფლება და ბედნიერებისკენ სწრაფის უფლება, ასე აქ იმ ბავშვს, რომელსაც შეიძლება მშობელმა ეგ ფული ვის უნდა წაართვათ? არავის არ ვართ მე. აბა საიდან მოდის ეგ ფული? ჩვენ ვართ შეთანხმებული, ანუ ვამბობთ. თქვენ არ ხართ, მაგრამ როცა მოხვალთ, მე ვილაპარაკოთ მაშინ, როცა მოხვალთ ხელისუფლებაში, მე კიდე ვიდეოთ ამაზე. ანუ ადამიანური ურთიერთობის დონეზე არ შეიძლება მის გარკვევა მორალის დონეზე, ანუ ხელისუფლებაში მოსვლა. ყველაზე დიდი მორალი, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდი მორალი მაინც არის ის, რომ არსებული კონსტიტუციის ფარგლებში ვიმოქმედოთ. კონსტიტუცია შეიძლება შევცვალოთ, კი, მე ასე თეორიების და მსჯელობის პრობლემებს, მაგრამ სანამ რაღაცა გვაქვს, ამის იქით რაღაც მორალური დისკუსია ყოველთვის დარჩება დისკუსიად, რომელიც შეიძლება შედეგამდე არ მივიდეს, მაგრამ შეიძლება საინტერესო იყოს, რა თქმა უნდა. მაგრამ ერთი რამ არის ცხადი, თავისუფალი ადამიანი მინიმუმ იმ პასუხისგებლობას მაინც გრძნობს, რომ საკუთარი თავისუფალი გადაწყვეტილებით, რომელიც შეიძლება თვითნებობაში გადაიზარდოთ ერთ დღეს, შენი საკუთარი შვილის მიმართაც კი შეიძლება შეგეზღუდოს, იმიტომ რომ არ შეიძლება ზუსტად აი აქ არის, ხო, ამ თავისუფლებას რაც ამ მიმართებაში ვზომოთ, ხო, მეორე ადამიანთან მიმართებაში ვზოდამ, მე ჩემ თავისუფლებას. როდესაც ჩემ შვილს შეიძლება წავართვა მე ისეთი თავისუფლება, როგორც მე მქონდა, თუ
არ ვაძლევ განათლებას. თუ არის იცით, ვინ გეუნებათ, მე რატო გადადიხართ ეგეთ რაღაცას? ჩვენ ხო ვიძახით არჩევანის თავისუფლებაზე. თქვენ ამბობთ რომ მივცეთ ფული, მაგრამ თქვენ არ თვლით რისკებს ამ ფულის მიცემა რა შეიძლება გამოიწვიოს. აი ის რომ შეიძლება ადგეს და იმ წუთას ადგეს ტანსაცმელი და საჭმელი უყიდოს, მაგრამ განათლება არ მის. თუ ტანსაცმელი და საჭმელი უნდია გააჩნია შესაძლებელი თუ შია ამ დროსაც არის ანუ ადამიანი არ უნდა კვდებოდეს შიმშილით ესეც არის სხვა საზოგადოება ანუ ესეც არის მორალის თემა ხო იგი ყოლაფერი აი რა თქვენ მოგწონთ ხო გინდათ ხო იგი ეს არის ყველგან თანამედროვე სახელმწიფოებში ყველგან არის ის რომ აღიარებულ ადამიანი შიმშილით არ უნდა მოკვდეს როცა გში არსებობს სისხლის სამართალში ასეთი უფლება რა რომ დანაშაული შეიძლება ჩაიდო აუცილებელობის პირობებში. ანუ ესე იგი მე რომ მომშვიდეს მე შეიძლება მოვიდეთ და თუ შეკვდები შიმშილით შეგიძლია გადახო მაღაზია და ეს გამორიცხავს შენს სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას. ეს არის ბუნებითი ამბავი რომ ადამიანს უნდა სიცოცხლე შია და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც შენ აბსოლუტურად მოსულიყავს ერთი ადამიანი შენი ძალაუფლების ქვეშ არის და თქვენ ამბობთ რომ სახელმწიფო საერთოდ არ ერევა და ესე იგი წარმოიდგინეთ რომ დახურულ სივრცეში ჩემს საკუთრებაში მყავს ჩემი საკუთარი შვილი. ოკეი. და მე მაქვს სრული ძალაუფლება ამ ბავშვზე და შემიძლია მას წავართო ყველაფერი, რაზეც თქვენ ახლად გახართ და ამბობთ რომ მე შემიძლია ბავშვს წავართო თავისუფლება და ვინ დაიცავს მას? სად დავდო, სად წავიყვანო? რას უშვებით ამ მეორე ადამიანს? ანუ თქვენ თქვით ამას დასაშვებად? იმიტომ საერთოდ არ გეკითხებოდით მაგ შემთხვევაზე, ეგ არის ძალიან ექსტრემალური შემთხვევები, არანორმალური შობლების. მე გეუბნებოდით არჩევანს, არსებობს რელიგიური სკოლა, მათემატიკური სკოლა, ასეთი. არ არსებობს, ხაბატონო თამარ, ისე ლაპარაკობთ. ხო და თუ მაგალითად რა გვინდა ესეთი ექსტრემალური შემთხვევების გახვა, რომელიც არ არის რაციონალური, საერთოდ მაგიების განხილვა, ის ვიღაცა ერთი ყოფილა. მე მოგითხრათ კონკრეტული მაგალითი მამა დაიწყო. 9 მილიონი ბავშვია სასკოლო. 9 მილიონი ბავშვი არის ამ სისტემაში და ჩვენ ლაპარაკობთ ერთ არაორდინალურ მშობელზე? ერთ ადამიანს აქვს ეს უფლება. ერთს, ყველას ცალსაკი. კი, აქვს, რა თქმა უნდა. ყველას უფლება უნდა იყოს დაცული, ხო, ყველას თავისუფლება უნდა იყოს. ამას და ყველაზე რთული ხო ეს არის რეალობაში, რომ ამ უფლებების გაშუალება არის. ის და ჩვენ შეიძლება განსხვავებული აზრი გვაქვს განათლებაზე, მაგრამ საკუთრებაზეც მაინტერესებს თქვენი აზრი. თქვენ წერან გაყავით რაღაცნაირად, რომ არსებობს თავისუფლების შესაძლებლობა, რომ გავყავთ თავისუფლება, სიცოცხლე და საკუთრება. მე ამათ ერთიან ფუნქცია დაგვიქვა, რომელიც უზრუნველყოფს სიცოცხლეს. რომელიც უზრუნველყოფს სიცოცხლეს. ანუ თავისუფლება მჭირდება იმისთვის, რომ მე მომავალში შეძლო სიცოცხლისთვის საჭირო მოქმედებების განხორციელება. მე საკუთრება მაქვს მემკვიდრეობა, რომელიც მე წლების განმავლობაში რაღაცები ვქენი იმისთვის, რომ ჩემი სიცოცხლისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ სადღაც თავისუფალი სიცოცხლისთვის მათ შორის რა თქმა უნდა ხო ეგ არის თავისუფლება და საკუთრება. აი ზუსტად ეგ მაინტერესებს თქვენი კონკრეტ მაგალითად არ ვიცი აი როგორი იყო თქვენი პოზიცია როდესაც ეს საზოგადოება იღებდა სოფლად მიწის გაყიდვის აკრძალვის კონსტიტუციურ რაღაცა კანონს. თქვენი დამოკიდებულება როგორი იყო? მეორე როგორია ზოგადად დამოკიდებულება იმის მიმართ, რომ სახელმწიფო არის ისეთი მასშტაბის, როგორც გითხარით, რომ 70% საკუთრების ამ ქვეყანაში თვითონ ფლობს და 35% ყოველი ნაწარმოები პროდუქტის, თითოეული ჩვენთაგანის ნაწარმოები პროდუქტის მას მიაქვს. ანუ აი ასეთი თვალსაზრისით თქვენი ეკონომიკური ხედვა, თქვენი პარტიის, როგორც პოლიტიკურ დივანსაც გეკითხებით, აი მე რო გადავწყვიტო რომ მინდა რესპუბლიკურ პარტიაში, როგორ უნდა გავიგო რა უნდა რესპუბლიკურ პარტიას ამ საკითხთან მიმართებაში. იმ ნაწილში, რაზეც ვlapარაკობ, მიწების ნაწილში აბსოლუტურად კერძო უნდა იყოს და რა თქმა უნდა, უბრალოდ როგორ გავაკეთოთ ემხრობთ. რა თქმა უნდა ვემხრობით, იმიტომ რომ ახლა მაგალითად სვანეთში რო გადახედოთ, ხო, მიწების თითქმის 100% არის სახელმწიფო საკუთრებაში, მაგრამ ერთი დღე არ ყოფილა ფაქტობრივად სახელმწიფო საკუთრებაში. იმიტომ რომ აი იქ ისეთი ტრადიციაა საკუთრების რომ ვერც ერთი სახელმწიფო მათამათ ვერ წარდგას. ხო, მაგრამ ხო არის მცდელობა მიდიხარ მცდელობა და ვერაფერს უშვები. აი ნახეთ რა ხდება, იმიტომ რომ მაგალითად ჰესების ხალხმა როგორიც იცი, მე ნამყოფი ვარ და ძალიან კარგად ვიცი, ნამყოფ კერძლები დავდიოდით და აი მაგალითად სათიბებში შედიხარ სვანეთში. ღობეს ვერ ნახავ, არასად არ არის ღობე, მაგრამ ისე კარგად იციან საუკუნეების განმავლობაში, რომელ ქვაზე გადის საზღვარი და არ ეშლებათ და ეს თაობიდან თაობას გადაეცემა. ამიტომ ეს საკუთრების უფლება, რა თქმა უნდა იყოს. კი, ბანკში ხო ვერ იღებენ კრედიტს, მაგალითად კი იციან რომ მათი საკუთრება მეზობელი კი არ დავება. როგორ ხო არ რეგისტრირდება? როგორ უნდა დაარეგისტრო? ეგ არის პრობლემა, იქ ცუდი ბიუროკრატია, თუ არა. პრობლემა ის უნდა იყოს, რა თქმა უნდა, დაირეგისტრიროს. ან თქვენ აქაც საკუთრების პრივატიზაციის
სრული პრივატიზაციის მომხრე ხართ. რა არის, სად არის საზღვარი, რის მომხრე არ ხართ? პარლამენტში რო ვიყავით, მაგალითად ვკითხულობდი აუდიტის სამსახურის დასკვნებს, სადაც სახელმწიფო საკუთრებაში არსებული შეპესები ყველა წაგებაზე მუშაობს. კატასტროფაა და არავის ეს ამბავი არ აწუხებს, რა რისთვის სჭირდება, რისთვის ვინახავთ. მეტი აი რომ მუშაობს, მაგალითად თბილ სერვისი არის, რომელიც შეპესია და დოტაციაზეა მთლად მერიის. არ უნდა შეპესია მოგებაზე უნდა მუშაობს, ხო? ანუ ეს ადმინისტრირების პრობლემა, ეს არ არის პრინციპში იდეის თემა, ხო? ნუ თანხმდებით იმაზე, რომ ეს ყველაფერი გაცილებით უკეთესი იქნება, რომ კერძო იყოს. უბრალოდ შეიძლება რაღაც შემთხვევაში, მაგალითად კულტურული მემკვიდრეობის ნაწილში, მაგალითად, ხო შეიძლება ეს მუზეუმები იყოს კერძო საკუთრება და გაცილებით უფრო კარგად ამუშაოს კერძო პირმა, მაგრამ მისი ფუნქცია არ შეიცვალოს. აი, მხოლოდ ასეთი ისტორიული მახსოვრობის და კულტურული მემკვიდრეობის ნაწილში შესაძლებელია რაღაც რეგულაციები დაუდგინო, რომელიც შენს კულტურულ იდენტობას შეინარჩუნებს. ანუ ერთადერთი რასაც თქვენ ფიქრობთ, ეს არის კულტურული მემკვიდრეობა, რომელზეც ანუ არის ხო რაღაც ღირებულებები, რაც გვჭირდება, ხო, საკუთარი იდენტობისთვის, რომ შევინარჩუნოთ. ამ შემთხვევაში შეიძლება გაასხვისო, მაგრამ გარკვეული პირობებით გაასხვისო, მაგალითად მუზეუმი, რომელსაც შეუნარჩუნება, მაგალითად იყო სტალინის მუზეუმი კერძო, მაგრამ თუ შევთანხმდებით იმაზე, რომ იყო სტალინის მუზეუმი და არა სტალინის განდიდების მუზეუმი. ვთქვათ, იმიტომ რომ ეს ისტორიული მეხსიერებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ახლა როდესაც ასე არ არის, ის მაინც სტალინის მუზეუმია და რომ ჩადიან. ანუ მაგალითად ტყეებზე, საბადოებზე, მდინარეებზე, სასაზღვრისპირა რეგიონების კერძო საკუთრებაზე რაც დღეს აკრძალულია, თქვენ მას არ ემხრობთ. პირობებში ჩადებული იქნება, რომ ეკოლოგიურ კატასტროფას არ გამოიწვევს კერძო მესაკუთრე თავისი მოქმედებებით და მას ხეტყე სჭირდება იმისათვის, რომ ჰქონდეს მუდმივად ბიზნესი და ამ ხეტყის განახლებას განახორციელებს პირიქით რა პრობლემა. ძალიან კარგი, ანუ ძალიან მიხარია, რომ ამ საკითხზე მართლა შეხების წერტილები დიპოვეთ. მე რომ ჰქონდეს ეს ხეტყე საკუთრებაში, რა თქმა უნდა, თლიანად არ გადავჭრი, იმიტომ რომ გადამეცოდება. ადამიანის ბუნებას ეწინააღმდეგება, იმიტომ რომ თუ ის ხეტყე მისი შემოსავლის ნაწილია, ანუ ძროხები მაშინ უნდა გამქრალიყვნენ, მაშინ უნდა დამდგარიყვნენ და ყველა ფერმის პატრონს ერთდროულად დაეხოცა ყველა ძროხა. სინამდვილეში ძროხები მრავლდებიან, არაფერი საშიშროება მათ არ ემუქრებათ, ვიდრე ჩვენ მათ ვჭამთ. ანალოგიურად არის ხეტყეც, ხო? რა მაინტერესებს, აი ჩვენ გვაქვს ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით თემა, რომელიც აი თქო ამ აქციების გამოძახილიც არის, რომელიც რუსთაველზე ტარდება. ახალგაზრდებმა მოიპოვეს ესეთი დიდი გამარჯვება, მაჟორიტარული არჩევნები გაუქმდა და პროპორციულ არჩევნებზე გადავდივართ. ამ დროს ტრადიციულად ვიცით, რომ საქართველოში ძირითადად მაღალი, ზედა ასაკის ადამიანები დადიან არჩევნებზე, დადიან ბევრი მიზეზის გამო. ერთი მიზეზი ის არის, რომ ეს ადამიანები არიან უფრო დამოკიდებული სისტემაზე, სხვადასხვანაირად დამოკიდებული სისტემაზე, ზოგიერთ პენსიონერები იქნებიან ესენი, სახელმწიფო მოხელეები იქნებიან თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ სადმე დავალი ინტერესია პოლიტიკის მიმართ, ეს არის ახალგაზრდა თაობაში. ამ დროს ახალგაზრდები ბევრად უფრო რაციონალურები, ბევრად უფრო სამოქალაქო აქტივიზმით გამსჭვალული ადამიანები არიან და მე მგონი დრო არის, რომ მათ მიიღონ აქტიური მონაწილეობა პოლიტიკაში და ჩვენ გვაქვს ესეთი ინიციატივა, რომელიც საერთო საკონსტიტუციო კომისიის ფარგლებში ყველანაირად ვცდილობთ, რომ სხვა ოპოზიციურ პარტიებთანაც ვისაუბროთ და რაღაც თითქმის ვისაც ვისაუბრეთ, ყველამ თითქმის ხარი დაგვიჭირა, თქვენთან იყვნენ მოსულები და თქვენ ხო არგუმენტი უთხარით, კი ბატონო, უთხარით რაღაცნაირი არგუმენტი, რომ მე გაძლევთ საშუალებას, რომ თქვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით, რომ კიდევ ერთხელ განგვიმარტოთ. იცით, ესეც ძალიან საინტერესო და საჭირო თემაა. ჩემი აზრით, ახალგაზრდები მონაწილეობენ პოლიტიკაში. იქ ვის დგას? ამდენი დღეა თითქმის 100 გახდება მალე, ყველა პოლიტიკაში მონაწილეობს. ეს არის პოლიტიკა, რასაც ისინი აკეთებენ. ქუჩაში დგომა შეგვიძლია კი ბატონო, პოლიტიკაში მაგალითად რატო არ შეიძლება 18 წლის ადამიანმა იყაროს? ცოტა ვსად მინდა მას ვილაპარაკო, იმიტომ რომ პოლიტიკის კეთება არ ხდება მხოლოდ პარლამენტში. პარლამენტში უბრალოდ გადაწყვეტილება უნარიანი ხარ. ეგ არის, ხო? იქ უბრალოდ შეიძლება გადაწყვეტილება მიიღო კონკრეტულ შემთხვევაში, ან წითელს მიაჭირო, ან მწვანეს, ხო? ეს მაგრამ ნახეთ, მე გეთანხმებით აბსოლუტურად სრულწლოვან ადამიანს, თავისუფალ ადამიანს, რა თქმა უნდა, ხვდებით, რომ ჩვენ გვინდა თავისუფალი ადამიანების ქვეყანა გქონდეს, უნდა გქონდეს მონაწილეობის უფლება პოლიტიკაში. მაგრამ არის რაღაც გრადაციები, არის სივრცეები, სადაც ახალგაზრდები არიან თავიანთი ინტერესების შესაბამისად. ანუ ახალგაზრდებს აქვს ბუნებრივად თავიანთი ინტერესები, ხო?
მაგალითად პროტესტი, რაც ყველაზე დიდი პროტესტი, რაც უკანასკნელ პერიოდში მახსოვს ახალგაზრდების, რა თქმა უნდა, ეს იყო ბასიანი და ეს იყო ნარკოპოლიტიკა, ხო? ყველაზე მეტი ახალგაზრდა გამოვიდა ამ თემებზე. იმიტომ რომ მათ ეს თემები აწუხებთ და სავსებით სწორად აწუხებთ, სავსებით ჯანსაღად აწუხებთ ეს თემები. ანუ არსებობენ თემები, რაც მათ უფრო აინტერესებთ. მაგალითად, არ ვარ დარწმუნებული, ასეთი რაოდენობის ახალგაზრდას აინტერესებდა გუშინ ირმა ინაშვილის შევარდნა და იქ ასე ვთქვათ, ჩხუბი რაღაც კონფერენციაზე, ხო? არის თემები, რომელიც მათ აინტერესებს. არის ეს თემები ადგილობრივი და ასე შემდეგ. მე აბსოლუტურად მაგალითად დაგეთანხმებოდით თქვენ თვითმმართველობი ან დეცენტრალიზაციის თემა არის ყველაზე წამყვანი თემა რესპუბლიკური პარტიისთვის, იმ რაზეც არ გვისაუბრია რა. ანუ დეცენტრალიზაცია არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ თუ გვინდა რაც შეიძლება მეტმა ახალგაზრდამ, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა მიიღოს გადაწყვეტილების მიღების პროცესში მონაწილეობა და იყოს უფრო გადაწყვეტილებას არ იღებენ დღევანდელი კანონმდებლობა. შევქმნათ ეს კი, პირობა. მაგრამ აი რატო არ გინდათ რომ ჩაერთოთ მაგაზე ხო და მაგას ვამბობ, აი ნახეთ ახლა ჩვენი კანონმდებლობის თანახმად საკრებულოში შეიძლება ადამიანი აირჩიოს 1 წლის ასაკიდან და შეიძლება 18-დან აირჩიო, იმიტომ რომ ჩემ უბანში პარლამენტში რატო არ შეიძლება 18-დან აირჩიო? იმიტომ რომ პარლამენტში მე როგორც იქნა მუშაური ადამიანი ვთვლი რომ 18 წლის ადამიანს არა აქვს ის ჯერ ერთი 18 წლის ადამიანი უნდა იყოს ბევრად უფრო ლაღი, ბევრად წავიდეს, გაერთოს, მოწიოს და რა ვიცი, რატო ვაბერებთ დროზე ადრე? იქნება თქვენ ვერ ერთობით უფროსი ასაკის პარლამენტი ისედაც გასართობი ადგილი არის. ხო და ხო იქნება ჯობია რომ იყოს. არ ფიქრობთ? აი იქნება ჯობია რომ განსხვავებული აზრი უბრალოდ fresh view ანუ რაღაც სხვანაირი შემოვიდნენ ადამიანები. მე სხვა რამის თქვენ არ მომყვებით მე საუბარში და გინდათ იქ წამიყონ სადაც მე გიეუბნებით ესეთ რამეს. იდეა ნახეთ, არგუმენტი მომყავს, ნახეთ იდეა თუ ჩვენ ლაპარაკობთ ზოგადად ამ სახელმწიფოს ჩვენს ქვეყანაში ცხოვრების წესზე, ხო? ფიქრობ რომ პარლამენტს გაცილებით ნაკლები უფლებამოსილება უნდა ქონდეს ფუნქციურად პოლიტიკურ სამართლებრივ გადაწყვეტილებებს მიიღები ორგანოა, მაგრამ მან ძირითადი თემები უნდა მისცეს თვითმმართველობებს. აბსოლუტურად ძირითადი თემები ეს იქნება სკოლა, ეს იქნება საბავშვო ბაღი, გზები, იგივე პოლიციაც, მისცეს თვითმმართველობას და ამ დონეზე მიიღოს 18 წლის ადამიანმა გადაწყვეტილება, რა პრობლემაა? მაგრამ როდესაც უკვე საერთაშორისო ურთიერთობების საკითხები განიხილება, როდესაც უფრო მაღალი მასშტაბის საკითხები განიხილება, რა პრობლემაა, რომ 25 წლამდე მოითმინოს იმ პროცესზე და იქ მიიღოს, ანუ ქვევიდან წამოვიდეს ზევით, რაც უფრო ჯანსაღი პროცესია თავის. იმიტომ რომ 25 წლისას უკვე ფილტრირებული კომკავშირლები არიან, ვისაც პარტიაში იმიტომ რომ რატო უნდა მოხვიდე პარტიაში დღევანდელ პოლიტიკურ სპექტრში რატო უნდა მოხვიდე? თუ ჩვენ თანხმდებით იმაზე, რომ გვინდა ანუ ჩემი პარტია, თქვენი პარტია და ასე შემდეგ, ადამიანებს ჩვენი პარტიის შიგნით, ვინც ჩვენთან თანამშრომლობს თავისუფლებას, როგორც უნდათ მაგალითად თვითმმართველობის დონეზე წავიღოთ, რომ ეხლა ჩვენ გვყავს პარტიის წევრები, ახალგაზრდები 18 წლის, რომლებიც ცხოვრობენ ზოგი კახეთში ცხოვრობს, მაგალითად ყვარელში, ზოგი სამეგრელოში ცხოვრობს, ზუგდიდში და მეუბნები რომ აი იქ შენ ლოკალურ დონეზე შენ უკეთესად ისი რა გჭირდება. მაგალითად გინდა რომ თვითმმართველობის გადაწყვეტილებით ხელი შეუწყოთ კლუბის აშენებას თუ იქ ხიდის აშენებას, შენ გადაწყვეტე მე პარტია შენ ამ თავისუფლ რამაში რატოა ზომბირებული ეს ადამიანი. ჩვენ ხო თანხმდებით რომ ასე უნდა განვითარდეთ. ახლა რა არის და ქართული ოცნება რასაკეთებს და ვთქვათ ნაციონალური მოძრაობა რასაკეთებს და იმაზე ხო არ ვლაპარაკობთ, მაგრამ მე გეუბნებით ჩვენს ხედავს. როცა მე აი ახალგაზრდა ადამიანს ვეუბნები, რომ შენ ხარ ჩემთან, აბსოლუტურად გენდობ, მე არ მაინტერესებს ზუგდიდში რა ვიცი რა გჭირდებათ. შენ მიდიხარ, შენ წყვეთ, 18 წლის ხარ. გაძლევ სრულ თავისუფლებას ამ ნაწილში, იმიტომ რომ შენ იცი რა ხდება, მე არ ვიცი აქედან თბილისიდან, ხო? იქ იღებ გადაწყვეტილებას, მე იღებ იძენ გამოცდილებას და მე კი ბატონო აგერ არის პარლამენტი 25 წლის ასაკში. რატო თვლით რომ ეს ასეთი პრობლემაა? რატო თვლით რომ არ არის ეს პოლიტიკაში მონაწილეობის შესაძლებლობა? აგიხსნით. კი ბატონო, გესმით. აი წარმოვიდგინეთ ესეთ რაღაც ქავდენ თამარ, რომ ანუ რეალურად ნახეთ რა ხდება. როდესაც დიდი რაოდენობით რაღაც ამომრჩეველი არის ფაქტობრივად რაღაცნაირად არა იდეის გამო ამ პროცესში, არამედ არის სულ სხვა რაღაც კონკრეტული მატერიალური ბენეფიტების გამო. და ეს ტრადიცია ამ ქვეყანაში. მე მგონი ამაზე ეს საბჭოური ტრადიცია არა, უბრალოდ დაწყებული იქიდან რომ ფაქტობრივად რაღაც მოსყიდვის პროცესი იწყება, აი მოდის არჩევნები და ფაქტობრივად ახალი შემოსავლების წყაროა დიდი რაოდენობით ადამიანებისთვის, დაწყებული პარტიული მანქანებიდან, დამთავრებული ესეთი ინიციატივებით, როგორც წინა არჩევნებზე იყო, როდესაც 600,000 ადამიანს რაღაცა
ვალები გაუსტუმრეს, ხო გესმით რა მასშტაბის მოსყიდვასთან გვაქვს საქმე. ამ დროს აი ეს მე რო ვიძახი რომ საერთოდ ასაკობრივ სენს აზრი არ აქვს არჩევნების პროცესში, იმიტომ შენ თუ გენდობიან და შენ თუ გირჩევენ, მე არ მჯერა რომ რაღაცა 70 წლის ადამიანები ისევე ანუ 70 წლის ადამიანების თავარი ასე ვთქვათ ადამიანური ლოგიკა რა არის, რომ რაღაც ცოტა ცხოვრება აქვთ მათ დარჩენილი, მათ კონკრეტულად ჭირდებათ რაღაცა მატერიალური რაღაცა ბენეფიტები, ისინი ძალიან ხშირად ზუსტად ამ არგუმენტებით პენსიებზე. ანუ რატო არის რომ მთელი პოლიტიკური სპექტრის მთავარი დაპირება არის ხოლმე სოციალური დაპირებები ამ ქვეყანაში. ვის ხარჯზე ხდება ამ სოციალური დაპირებების გაცემა? იქნება ახალგაზრდათაობის ხარჯზე ხდება, იმიტომ რომ მათ ზუსტად არ აქვთ არანაირი გავლენა როგორც ასეთი პოლიტიკურ პროცესზე. ვინ არის ის ხალხი, რომელიც ახმოვანებს 16 წლის, 15 წლის, 17 წლის ახალგაზრდების მომავალზე ოცნებებს. ვინ ეუბნება ამ ადამიანებს, რომ როგორი უნდა იყოს მათი ცხოვრება არა 30 წლის მერე, ანუ 20-30-ში. არამედ ხვალ. ვინ არის ეს ადამიანები და რატო არ შეიძლება ამ ადამიანებს თუ თქვენ მათ როგორც დისკრიმინირებულ ჯგუფს მასე არ უყურებთ? არა, თქვენ ანუ ამ დისკრიმინირებულ ჯგუფს ტოვებთ დისკრიმინირებულ რომელშიც ესე არ გამოდის? როცა მე ვამბობ, რომ ძირითადი უფლებამოსილებები გადამოგვ თვითმმართველობაში და თვითმმართველობაში თვითმმართველობა უბრალოდ ჯერჯერობით უბრალოდ ეს არის ჰიპოთეტური სიტუაცია, როდესაც თვითმმართველობა შეიძლება გქონდეს. დღეს თვითმმართველობა როგორც არ ლაპარაკობთ. ყველაფერი ჰიპოთეტურია, რაზეც ლაპარაკობთ თუ ჩვენ, ანუ ჩვენ ხო ლაპარაკობთ იმაზე, როგორ გვინდა რომ იყოს. კი, გვინდა, მაგრამ მე ხო არ მინდა მასე მაგაზე ხო მე და თქვენ ხო არ შევთანხმებული ვართ, რომ მე მინდა რომ თვითმმართველობა ზუსტად ისეთი იყოს, როგორც თქვენ დასახელეთ. არა, მე მინდა. თიახ თქვენ გინდა, ამისთვის რომ ჩვენ საერთო წერტილები ვნახოთ რაღაცებზე უნდა შევდოთ. შეიძლება მაგალითად თვითმმართველობაზე მე გამოყვეთ რაღაც ნაწილზე. ვიღაც პარტია ან სხვა ჯგუფი გამოყვეთს მეორე რაღაცაზე, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ვართ რაღაც სიტუაციაში, სადაც თვითმმართველობა ფიზიკურად არ გვყავს. ის მიბმულია პირდაპირ ცენტრალურ ბიუჯეტზე და ცენტრალური ბიუჯეტი სინამდვილეში ნიშნავს, რომ დეცენტრალიზაცია ნიშნავს, რომ ცენტრალურ ბიუჯეტზე არ უნდა იყოს რაღაცები მიმული. რა თქმა უნდა, ეხლა ასე იოლად ეს დეცენტრალიზაცია არ მოხდება. თვითმმართველობაში ფული უწება არ გაჩნდება უნებრივია, მაგრამ როდესაც ესეთი ზუსტად თქვენ რო ამყარებთ იმედებს და მეც მათ შორის, იმიტომ რომ მე უკვე სრულწლოვანი შვილი მიყვარს. ასეთი ახალგაზრდები დაიწყებენ ფიქრს იმაზე, როგორ შეიძლება მაგალითად ცხოვრება გაიუმჯობესო აქ და ამის სამართლებრივი მექანიზმებს შევქმნით, ხო? მივცემთ შესაძლებლობას, რომ მაგალითად თვითონ გადაწყვიტოს იქ რა ხდება. ასევე მივცემთ შესაძლებლობას, რომ ვიღაც გუბერნატორის მოსვლით კი არა, არამედ პირდაპირ მივიდეს მეორე თვითმმართველობასთან და დაელაპარაკოს, რომ მოდი ახლა შენ აგერ სანაპირო გაქვს ღბის ზოლი და მე მაქვს მთის კურორტი და ერთობლივი პანსიონატი შევქმნათ რაღაცა რა, კურორტი ერთობლივი ქსელი გავაკეთოთ და ამით იხიერებ, შენ ვიხიერებ მეც და გავზრდით ჩვენს ეკონომიკას და ეს უნდა მოხდეს ცენტრალური ხელისუფლების ჩარევის გარეშე აბსოლუტურად. რამე გაქვთ ახლა ვთქვათ ამის საწინააღმდეგო? ძალიან დიდი, რა თქმა უნდა, სახელმწიფო არ შეიძლება ბიზნესს აკეთებდეს, ანუ ეს ჩემი რწმენის ნაწილია. მნიშვნელობა არ აქვს ცენტრალური ხელისუფლება თუ ადგილობრივი. ან თვითმმართველობის დონეზე თქვენ რა თქმა უნდა ბიზნესის კეთება არ შეიძლება სახელმწიფო საქმე. თვითმმართველობის განვითარება შეიძლება თვითმმართველობა მისცეს და თქვას, ნუ იქ ძალიან დეტალდებია და კარგი, შეიძლება იმაზეც შევთანხმდეთ, რომ თვითმმართველობა უთხრავს, რომ აი ეგ ეს განსახელმწიფოებრივია და ტექნიკურად რაც გჭირდება, იმაში გეხმარება და დანარჩენ რას გინდა გააკეთო. ეს არ არის თავარი, მაგრამ თავარი არის, რომ დეცენტრალიზაცია იყოს და აი ეს მაგალითად რეგიონული განვითარების სამინისტრო რო გვაქვს. ესეთები არ უნდა არსებობდეს რა. ესეთები არ უნდა არსებობდეს და უნდა დაიწუროს რა არის საერთო სახელმწიფოებრივი იდეა, რისთვისაც ჩვენ გვყავს პარლამენტი და აღმასრულებელი ხელისუფლება. დანარჩენი უნდა გავიდეს ყველგან. აი რა არის core ფუნქციები, ანუ მთავარი ფუნქციები თქვენი აზრით, რომელიც უნდა შეასრულოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ? ეს არის საერთაშორისო დიახ. ეს არის საერთაშორისო პოლიტიკა. ეს არის თავდაცვა. და ეს შეიძლება იყოს ცენტრალიზებულად ну შინაგან საქმეთა სამინისტროს რაღაც ფუნქციებს მე კიდე შეიძლება ვიქიქრებ, მაგრამ ამაზე ხა ზუსტად რო გითხრათ, რომ პოზიცია მაქვს, მაგრამ შეიძლება გადაეცეს ესეც თვითმმართველობებს. ხაზი, ანუ ცენტრალური ხელისუფლების ფუნქცია უნდა იყოს სახელმწიფო რაზე დგას და რაზე ვითარდება. ამის მერე ლოკალურ დონეზე ხო
ყველაფერი უნდა გადაეცეს თვითმმართველობებს. თვითმმართველობას ადამიანებს თავიანთ საცხოვრებელ ადგილზე თვითონ უნდა შეეძლოს გადაწყვეტილების მიღება. ეს არის თავი. აქედან თბილისიდან მაგალითად არ უნდა უთითებდნენ როგორ მოიქცნენ, ფული რაში დახარჯონ და საერთოდ რაღაცა, რა ვიცი, შაკირას კონცერტს მოусმინონ თუ რა ვიცი, ახლა მაგალითად ბრექსი არენაზე რო ჩამოყობს ვიღას მომხდელები ცენტრალური ბიუჯეტი და ვიხდით. გეთანხმებით ეს არის აბსოლუტური სისულელი. მაგრამ შეთანხმება ამაზე შესაძლებელია, მაგრამ როგორც კი დეცენტრალიზაციის თემას ვეხებით, იმ წუთში გამოდიან კორუმპირებულები, არის ძალაუფლების მოყვარულები და ასე შემდეგ და გვეუბნებიან, რომ თქვენ სახელმწიფოს ანგრევთ, თქვენ ქვეყნის დაქუცმაცება გინდათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე ეს უაზრო პოპულიზმი, რა თქმა უნდა, არ აძლევს ამ იდეებს, ასე ვთქვათ, განვითარების შესაძლებლობას. დანარჩენი, აი რა ვიცი, მე მგონი ეს არის გზა ახალგაზრდებისთვისაც და საერთაშორისო პოლიტიკისთვის, რა ვიცი, მე მგონი რაღაც მინიმალური რაღაც დიპლომიც უდი სიტყვაა, მაგრამ რაღაც უნარებიც უნდა გქონდეს ადამიანს იმისათვის, რომ რთულია პარლამენტში მუშაობა. რთულია, იმიტომ რომ მაღალი პასუხისმგებლობას ითხოვს და აქ არ არის საკმარისი საკმარისი რაღაც მარტო ერთი თემის ცოდნა და ასე შემდეგ რა. პარლამენტარები, რომლებიც აქამდე ყოლია, თქვენ მათ შორის თქვენი ყოფილი კოლეგები. ნუ ახლა ბევრია ასეთი. არა, ზუსტად ეგ არის ხო არგუმენტი, რომ სინამდვილეში ეს ადამიანები ყველანი აკმაყოფილებენ ასაკობრივ ცენს. კი. მათი ხარისხით თქვენ კმაყოფილი ყოფილ ხართო და მე. და ხო და ასეთ სიტუაციაში შეიძლება რომ მაგ არგუმენტით დავჩაგროთ ასაკის გამო ადამიანები. გეთანხმოთ რომ ეხლა თქვენი კონტრარგუმენტი ძლიერია თუ გავითვალისწინებთ იმას ეხლა რა შემადგენლობა ყავს პარლამენტში და ადამიანები ძირითადად ხმას არ იღებენ და დიახ, არც ვიცით ვინ არიან. ხო, ნუ არ ვიცით და გარდა ამისა რაზე ვლაპარაკობთ თუ რეალობას ვადარებთ. უბრალოდ განსხვავება ის არის რომ თქვენ სულ გინდათ რომ არსებული რეალობა შეადაროთ და მე გეუბნებით როგორი მინდა რომ იყოს აი ეს რო ხო ერთ ქვეყანაში ცხოვრობთ. რომ მე მინდა რომ მე ვეცდებოდი რომ აქამდე მიმეყვანა მე შეიძლება მე დაგხმარებოდით მაგ ნაწილში რომელიც თქვენ გინდათ, მაგრამ თქვენ მე მეხმარებით იმ ნაწილში რომელიც მე მინდა. ჩემი აზრით გეხმარებით, იმიტომ რომ თულიო თვითმმართველობის დონეზე 18 წელი. არა, არ მაინტერესებს ეს თვითმმართველობა არ არსებობს ქალბატონო თამარ, როცა იარსებებს. მოდი შევქმნათ, მოდი კი ბატონო, მე დაგეხმარებით რომ შევქმნათ, მაგრამ სანამ შევქმნიდეთ, თქვენ დამეხმარეთ იმაში, რომ ახალგაზრდებს მიეცეთ პოლიტიკაში ჩართვის შესაძლებლობა. აი, ესეთი შეთანხმება შესაძლებელია? დიახ, 18 წლის ასაკიდან თუ შეიძლება რომ ადამიანს მივცეთ ადამიანის მოკლის ბრძანება და ეს არის დღევანდელი კანონმდებლობით ასე. მივცეთ მოკლის ბრძანება. კი, ამას ვაკეთებთ. ანუ თქვენ იყავით პარლამენტში, როდესაც ეს კანონი არსებობდა, მე არ მახსოვსო თქვენს პარტიას რამე გაეკეთებინა კანონის წინააღმდეგ. არ მახსოვს. თინახებდაშელი მახსოვს conscription-ი, ანუ გაწვევის, სავალდებულო სამხედრო გაწვევის. ერთადერთი თინახებდაშვილი მახსოვს, რომელმაც აღარ გავიწვევა. გააჩერა გაწვევა. ხო, სამხედრო ერთ უწყებაში 3-დან. ერთ უწყებაში 3-დან, იმიტომ რომ მინისტრი იყო. ხო, ნუ წამოსვლისდი და სხვათა შორის ზურას ჩვენ ხარს უჭერდით აქტიურად. მაგას ვიძახი. მოდი ამ შემთხვევაში თქვენ შეიძლება ამის გაკეთება ინიციატივა უნდა წაგვერთმია ზურასთვის თუ რა იყო? როცა გქონდა მხარი დაუჭერეთ, მოუწონეთ. ამ შემთხვევაში შეგიძლიათ რომ თქვენ რაღაცნაირად დაპირებას არ გთხოვთ, მაგრამ აი დამარცხოთ მაინც რომ აი თქვენ ის ადამიანების თუნდაც რომლებიც აი თუნდაც ზუკას ვიცნობთ მე რაღაც იმას ბერძენიშვილის საქმის სტუმარიც იყო და რაღაც როგორ დავიჯერო რომ თქვა მაგ ასაკის ადამიანებისთვის მეგონი ზუკა არ არის 25 თუ არის 28 საათი. ოკეი, რო არ იყოს. კარგი მაგალითია სხვათა შორის. რო არ იყოს და რო იყოს 23 წლის. შეიძლებოდა თუ არა და რო შეგედარებინათ ზუკა არ იყო ასეთი აქტიური. არა, გავიგე, მაგრამ აი რო შეგედარებინათ თქვენი კოლეგებისთვის, ანუ თქვენ იტყოდით რომ ამ ადამიანს აქვს რაღაც პრობლემები? რატო? არ არის სწორი შედარება, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ის კოლეგები არ უნდა იჯდნენ იქ. ამაში თქვენზე ხო არ არის, თქვენი გადასაწყვეტი ხო არ არის, რომელი კოლეგა იჯდება იქ და რომელი არ. ხო ხალხის გადასაწყვეტია. და ხალხმა რო გადაწყვიტოს, პატარა უნდა თუ დიდი, რა პრობლემაა? მაშინ ჩავატაროთ რეფერენდუმი, კითხოთ 18 წლის ასაკის უნდა თუ. კაცო, რეფერენდუმი რატომ უნდა ჩავატაროთ? თქვენ არ მიიღეთ ეგ კანონი? რომელი კანონი? რომელიც უკრძალავს ახალგაზრდა ადამიანებს პოლიტიკაში მონაწილეობის შესაძლებლობას. არ უკრძალავს. უკრძალავს კი 25 წელია. არჩევნებს არ აქვს, არა, უკრძალავს. არა, 24 წლის რო იყოს. ანუ 16 წლის რატო არ უნდა გქონდეს მაგალითად იმის რა ქვია, აქტიური ხმის უფლება. რატო უნდა გქონდეს? 16 წელს იმიტომ არ უნდა გქონდეს, რომ ყველანაირად ის არ არის გარკვეული, მას არ არის 16 წლის კონკრეტულად გააჩერა. აი 14 საათი ძალიან აინტერესებს. თქვენ რა იცით, იმიტომ რომ ეს ერთი არ არის საზომი რა. მიდით სკოლებში და კითხეთ რა ხდება. არა, ბებრებიც არ არიან საზომი, ძალიან დიდი ბოდიში, საბჭოთა ბებრები საერთოდ არ არიან არაფრის საზომი, მაგრამ ხოდადიან არჩევნებზე.
არა, საბჭოთა ბებრები ძალიან ცუდი ტერმინია. ძალიან ცუდი ტერმინია. ხანდაზმული ადამიანები მოიხსენიებენ, ჯობია ალბათ, მაგრამ პოლიტკორექტულობისთვის კი, მაგრამ ეს ხო ფაქტია. მაგრამ ეს ადამიანები პოლიტიკაში დაინტერესებულები არიან, მათი ცოდნა რა. არაფერ პოლიტიკაში არ არიან დაინტერესებული, კაცო, ჩვეულებრივად უნდათ რომ ვიღაცას საქალაქო ტრანსპორტით დადიხართ. კი, როგორ არა, დავდივარ. მოსვინეთ, როგორ ლაპარაკობ, ყველა პოლიტიკაზე ლაპარაკობს ასაკოვარდი. კი, რატო ლაპარაკობენ? ახალგაზრდები საბედნიეროდ სადაა ჩვენი პენსიები? ისინი რა ქვია, რაღაცები. ლაპარაკობენ და ასევე ირმა ინაშვილი მოსწონს. ეს ახალგაზრდებისთვის კარგია თუ ცუდია, ეგენი რომ პენსიებზე ლაპარაკობენ და პოლიტიკოსები რომ მათ ლაპარაკს ყვებიან. მომისმენთ, ჩვენი პრობლემაა ის, რომ ახალგაზრდები არ არიან აქტიურები და არ აინტერესებთ. მიეცით საშუალება. რა საშუალება? ჯერ ინტერესი გავუღვივოთ ამ ადამიანებს, ინტერესი რომ გავუღვიდო, ისინი გახდებიან აქტიურები, ისინი გამოვლენ და იტყვიან თავიანთ აზრს, ისინი მიიღებენ გადაწყვეტილებას არჩევნებისას. რატო ვერ მოყავს მე თქვენ არჩევნების დღეს 18 წლის ხალხი? არა, იმიტომ რომ მე ის კი არა ვარ, ვიღაცა მოუყვანა. არ მეგონა, რატო არ უჩნდებათ ის სურვილი რომ მოვიდნენ არჩევნების. იმიტომ რომ დაზომბებული ყავს სკოლაში, სკოლებში, ანუ ზომბირებას უკეთებს 12 წლის განმავლობაში. არ ვარგა სკოლის ამაზე ხო და. იმიტომ რომ იქ ხო ბარიერიც აქვს ქალბატონ თამარა შენებული, რომ სკოლა და პოლიტიკა გამიჯნული უნდა იყოს ერთმანეთისგან, რომ რანაირად შეიძლება სკოლა და პოლიტიკა აბა მორალს არ დასწავლი, შვილებს მორალს არ დასწავლი. არა, მოიცადეთ ერთ წუთს სკოლა და პოლიტიკის გამიჯნობა არ მithkoms. არა, ხო, მაგრამ ეს ხო ეგეთი კანონი გვაქვს. სახელმწიფო ინსტრუმენტად გამოყენებაზე ვლაპარაკობდით თუ არა? სკოლაში პოლიტიკური იდეოლოგიების შესახებ მინიმალური ცოდნა უნდა, იმიტომ რომ ახალგაზრდა რომელიც სკოლიდან გამოდის, უნდა ჰქონდეს მინიმალური ცოდნა, ვინ მოსწონს, ვინ არ მოსწონს და საერთოდ რა, რომელიც სადღებულობს მაგ ცოდნას. აი მაგალითად, სადღებულობს მაგ ცოდნას, რომ გახარია, რომ ეგეთი პრემიერ-მინისტრი ყავს და დღეს ხო, ჯერჯერობით მხოლოდ ტელევიზიაში. ხო და მაგას ვიძახი, რომ ანუ მაგისი ფორმალური შესაძლებლობა იმ სისტემაში, რომელიც მოწყობილი გვაქვს. ხო, უბრალოდ არ არსებობს. აკრძალულია. ანუ შეუძლებელია მორალი შევიდეს საბჭოთა სკოლაში. რატო? იმიტომ რომ საბჭოთა სკოლის მიზანი იყო სრულიად განსხვავებული. ხო, სტერილური ადამიანების გამოშვება, მორჩილი, არაკრიტიკულად მოაზროვნე ადამიანების აღზრდა. თუ ჩვენ დღევანდელ ჩვენს საუბარს გავყვებით, ხო, აი, ახლა ხო ლოგიკას თუ გავყვებით, ბატონო, ვახტანგ, მე მგონი, აი ისე მივდივართ ძალიან ბანალურობამდე, ანუ სკოლას უნდა მივცეთ შესაძლებლობა, ანუ იყოს სკოლა და მე როდესაც აი ასეთი არჩევანის, ანუ არასტერილური ახალგაზრდა 18 წლის, არამედ უკვე ახალგაზრდა, რომელმაც იცის, ხო? მეტნაკლებად პოლიტიკური იდეოლოგიები ხედავს, რა როგორია არჩევანის გაკეთება შეუძლია სწორად და არ იქნება გამოყენებული რომელიმე პარტიის მიერ, თუნდაც ყველაზე კეთილსინდისიერი პარტიის მიერ, მე ვილაპარაკოთ 18 წელს. ეგ როგორ უნდა მოხდეს? ეგ როგორ უნდა მოხდეს? მანამდე ხო თავისუფლებაა საჭირო. თავისუფლება ხო შეკრული წესავით გამოვიდა. სესია უკაცრავად. არა, ჩაკეტილი წესავით გამოვიდა. 18, ნუ ეს სულასია, მაგრამ 18 წლის ადამიანებს რომ მივცეთ პარლამენტში შესულსუფლება, ეს 18 წლის ადამიანები სრულად დამოუკიდებელ გადაწყვეტილებებს მიიღებენ თავიანთი პარტიებისგან. მე ვიცი, არა, რატო უნდა მიიღონ თავიანთი დამოუკიდებელ ჩვეულებრივი ადამიანები არიან? ძალიან დიდი რისკია, რომ ცოტნე, ჩვენი მეგობარი, ანუ რაღაც გადაცემა მიყავს, არ შეიძლება შევდისმე შეგეხედოთ. ცოტნეს მიყავს გადაცემა და მსჯელობს პოლიტიკურ საკითხებზე. მისი აზრები ზოგადად მე არ წარმომიდგენია, რომ რაიმენაირად ჩამოუვარდებოდა ეს ნებისმიერი დღევანდელი 150 პარლამენტარიდან რომელიმეს აზრებს და მათ შორის გულწრფელ ინტერესს იმ თემებისადმი, რომელზეც ის საუბრობს, ვიდრე 150 კაცში. ანუ 2020 წელს ცოტნე იქნება 23 წლის, მირიანი იქნება ასევე 23 წლის. ეს ადამიანები რო თქვა გირჩს დააკლდეს, პერსონალურად დააკლდეს. ეს საზოგადოებისთვის, გირჩისთვის, თქვენთვის კარგი იქნება თუ ცუდი იქნება? მე არ ვიცნობ ცოტნეს სამწუხაროდ. ნუ პირობითად ახლა ვახსენეთ ცოტნეზე ლაპარაკი და დარწმუნებული ვარ, რომ საინტერესო იდეებიც აქვს, რომელიც ღირს მოსმენად და ალბათ გაზიარებადაც. და მექანიკური ხელი შესვლა რა საჭირო ამ ადამიანებისთვის? ეს ხო მექანიკური, თუ არ მოწონთ, ხო არ აირჩევენ. ანუ ხო საარჩევნო ხო ეს ხო? თუ არ მოსწონთ, არ აირჩევენ. მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ცოტნეს პირობითად ცოტნეს გააზრებული აქვს ის, რომ 18 წლის ასაკში არ გინდა აიღო პასუხისმგებლობა, რომელთა ხვის ბედს წყვეტ. რატომ არ გადაწყვეტს ხვის ბედი? პარლამენტში რო ხარ ასაკეთებ. პარლამენტში ვარ, ვცდილობ, რომ ხვის ბედი არ გადავწყვიტო.
სხვისი ბედი კი არა არასწორად აბსოლუტურად არასწორი მიდგომა, იმიტომ რომ ნებისმიერი კანონის მიღება არის სხვისი ბედის გადაწყვეტა. კანონის გაუქმება სხვისი ბედის გადაწყვეტა, ალბათ მისთვის მინდობა და არ შეიძლება რომ ასეთი კანონები 18 წელს. ნებისმიერი კანონის მიღება არის ნებისმიერი გადაწყვეტილება პარლამენტში არის სხვისი ბედის გადაწყვეტილება. აი ყველაზე სულელური კანონიც კი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ გვეხება და საერთოდ არ შეგვეხება, მაინც გვეხება, იმიტომ რომ არ არსებობს კანონი მიიღება, იმიტომ რომ რაღაცა მოაწესრიგოს და ეს რაღაცა მოწესრიგება ყველა ადამიანს გვეხება ნებისმიერ შემთხვევაში დღეს თუ არა ხვალ და ოდესმე შეგვეხება. ამიტომ როდესაც შენ მიდიხარ პარლამენტში და გაქვს სურვილი გახდე პარლამენტის წევრი, სულ მცირე რაღაცა პატარა შიში მაინც უნდა გქონდეს, რომ შენ ადამიანების ბედს წყვეტ. ექიმის პონჩი რომ არ დაუშავო. სხვა ადამიანს პირველ რიგში არ დაუშავო, ეგ არის ძირითადი და პარლამენტის ფუნქციაც ეგ უნდა იყოს, რომ მიიღოს ისეთი კანონები, სადაც ისე მივდივართ იქამდე, რომ რაც შეიძლება ნაკლებად ჩაერიოს ხელისუფლება ადამიანის ცხოვრებაში და მხოლოდ აუცილებელი საჭიროების დროს ერეოდეს სახელმწიფო ადამიანის საქმიანობაში, ხო? ამას ეს არის ზოგადი ჩარჩო, რომელსაც ჩვენ ვხედავთ. მე მგონი აქ არ გვაქვს დიდი არსებითი წინააღმდეგობა. უბრალოდ იმპლიკაციებს როგორ ვითარდება ჩვენი ასე ვთქვათ, შემდეგი ლოგიკა. აქედან გამომდინარე. თავისთავად ალბათ, იმიტომ არ ვართ ერთი პარტია თუ არა, ალბათ მოხვიდოდით თქვენ ხო რესპუბლიკა. არა, მე ხო ვცდილობ რომ გავიგო რომ რესპუბლიკური პარტია, აი მაგალითად წარმოვიდგინოთ რომ ახალგაზრდა ადამიანს რომ მოუნდეს რესპუბლიკურ პარტიაში კარიერის გაკეთება. ანუ მე აი ეს ყველაფერი იმიტომაც გამოკითხეთ რომ საბოლოო ჯამში მივიდეთ იქამდე რომ გავიგო. აი როდესაც 2020 წელს კარგად მომზადებული თუ ცუდად მომზადებული პატარები თუ დიდები შევხვდებით ამ არჩევნებს და რაღაცა მივდივართ მაგიკერ. ეხლა ჩვენ ვართ პროცესში, როდესაც ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის რომ ახალი ადამიანები მოვიზიდოთ. ახალი ადამიანები მოვიდნენ, მათთვის არ ვიცი გავაკეთეთ რაც შევძელით. გავაკეთეთ პლატფორმა რომელიც მათ აძლევთ მარტივად ჩართვის საშუალებას, ისე რომ არც ვახო მეგრელიშვილს არავინ არ კითხოს და არც არავინ არ კითხოს. იმ ადამიანებმა გააკეთონ არჩევანი და გადაწყვეტილება მიიღოს, ვინც გირჩს აფინანსებს რა. ანუ ეგეთი სისტემა გვაქვს აგებული და ჩემი აზრით ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენც იცოდეთ და სხვა პარტიებმაც იცოდეთ, რომ ეს საერთოდ ღია პლატფორმაა, ნებისმიერმა პარტიამ შეიძლება ანალოგიური თუ მორალურად ეს გამართული სისტემაა, თუ მაგალითად პარტიები, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ძალიან საინტერესოა ასევე პარტიულ დაფინანსებაზე, ხო? ჩვენ ალბათ იშვიათი პარტია ვართ, რომელსაც არ აქვს საბიუჯეტო დაფინანსება. თქვენ შეიძლება, ბატონო? არც ჩვენ გვაქვს ახლა. არც თქვენ გაქვთ ხო საბიუჯეტო დაფინანსება, მაგრამ იცით რომ უდიდესი ნაწილი პარტიების და ეხლაც რაც განხილვები მიმდინარეობს ამ საკონსტიტუციო რაღაცა კომისიაში, საუბარი სულ არის პარტიების დაფინანსებაზე და ოპოზიციას თავარი ინტერესი, ერთ-ერთი მთავარი განსაკუთრებით წვრილ ოპოზიციას, ვისაც აი ეგრევე ხელისუფლებაში მოსვლის ამბიცია პირდაპირ არ აქვს, ზუსტად ეს თემა აქვს, დაფინანსების თემა აქვს, ხო? როგორ მიგაჩნიათ, რომ აი ასეთი პარტიული, აი შპრიცზე შემჯდარი პარტიები, რომლებიც სულ ბიუჯეტის ფულზე არიან, რამდენად მისაღებია თავისუფალი საზოგადოებისთვის, რამდენად ისინი არიან თავისივე ამომრჩეველზე დამოკიდებული და შეიძლება ისინი დარჩნენ საკუთარ ამომრჩეველზე დამოკიდებული, როდესაც ისინი ფულს იღებენ საერთოდ სხვა წყაროდან. ანუ თქვენი წარმოდგენით, აი რომ მივალთ ამ 2020-ის არჩევნებზე, ხო? როგორი პოლიტიკური სურათი დადგება? თქვენ შემთხვევაში იდეალურ შემთხვევაში მაგალითად მე აბსოლუტურად მესმის რასაც საუბრობთ და რაზეც ლაპარაკობთ, აი მაგალითად როდესაც ლაპარაკობთ ეკლესიის დაფინანსებაზე, მრევლი ყავს და იმან დააფინანსოს. მე ამის მომხრევარი ზუსტად ასე უნდა იყოს პარტიას, ხო? პარტიები ზუსტად მასე. მაგრამ ჩვენთან ეს იმიტომ არ გამოდის, რომ ეკონომიკური მდგომარეობა ხალხს არ აქვს ფული და ვერ გაიმეტებს რა და რაღაც ინსტიტუტები შეიძლება საერთოდ დაინგრეს რა. დაინგრეს იგი არ უარგა. ანუ თუ ხალხი ფულს არ იხდის, ანუ თავისუფალი ბაზარი ხო ეგ არის. ვიღაცები ვის ფულს არ იხდიან, ისინი ქრებიან ბაზრიდან. ყველა პარტია რო გაქრეს? არა, ყველანაირად გაქრება, ჩვენ ხო გვაფინანსებთ. მაგრამ ეხლა მე მგონი ცოტა გარდამავალი ეტაპისთვის, რასაც თქვენ ლაპარაკობთ, მე მგონი ძალიან საინტერესო რაღაცა შემოთავაზებული ამ წუთას. ყველა ტიპის დაფინანსება უქმდება გარდა ხმისა და არც ისე დიდი თანხა, ანუ ერთი ხმა თუ არ ვცდები 100,000 ხმაზე ერთი ხმა იქნება 15 ლარი პარტიისთვის და მერე იკლებს. ან თქვენ მოგწონთ პარტიული დაფინანსება ბიუჯეტი და ეს არის შედარებით ნორმალური ვიდრე ის რაც იყო. რა ეს იმას ნამდვილად ჯობია. და მერე უკვე ეტაპობრივად ეს შეიძლება გადავიდეს იმაში, რაც თქვენ ლაპარაკობთ. მაგრამ ახლა ხელოვნურად ყველაფრის მოსპობას ყველაფრის გაქრობას ხელს ვერ შეუწყობთ, ხო? არის რაღაცა და ესეც არის ალბათ ერთგვარი შეთანხმება, როდესაც ну არ არის დიდი თანხმა მოქალაქისთვის. ერთი ხმა წელიწადში 15 ლარი პარტიისთვის, ხო? მე ვფიქრობ, რომ იგივე საპატრიარქოს დაფინანსება არ არის?
თავისი ბუნებით და მორალით საპატრიარქო ცალკე თემაა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან სხვადასხვა რამეებია რა. პოლიტიკური პარტია არის სეკულარული სახელმწიფოსთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი, ხო? ამის პარტიების მე არ მჯერა სახელმწიფოების და ქვეყნების as პოლიტიკური პარტიის გარეშე აკეთებენ პოლიტიკას რა, ანუ მაგალითად დამოუკიდებელი კანდიდატები და ასე შემდეგ და აპოლიტიკური ადამიანები და ასე შემდეგ. ეს საერთოდ მგონია რომ კონცეპტუალურად არასწორი მიდგომა. იმიტომ რომ არ არსებობს ეს პოლიტიკა ვიღაცაებთან ასე ვთქვათ თანამშრომლობის გარეშე და ურთიერთმხარდაჭერის გარეშე იდეოლოგიაში, ხო? ხარა შეიძლება ეკლესიას ეს საერთოდ სხვა რამეა, ეს არის დამოუკიდებელი სუბიექტი, დამოისევე როგორც მაგალითად ნებისმიერი რაღაც რა ვიცი რა შევადარო რა. მაგრამ მეწარმე სუბიექტი რა, რომელიც არსებობს თავისთვის რა. მას თავისი ფუნქცია აქვს, მაგრამ ის არ არის, რა ქვია, სახელმწიფოს მშენებლობისთვის ასიცოცხლო რამ და სახელმწიფო და პოლიტიკა ვერ იქნება პოლიტიკური პარტიების გარეშე. ეს არის სხვაობა რა ამ შემთხვევაში. ხო და ამიტომ აქ ასე მეტოლობის ნიშნის დასვა მაინც და მაინც სწორი არ მგონია. თუმცა აბსოლუტურად იმიტომ არსებობს პოლიტიკური ერთიანობების შესახებ კანონი და ის კანონი იმიტომ ამბობს რომ შემოწირულობები შეუძლია არსებობდეს პარტიაში და ვისაც მოსწონს ის უნდა იხდიდეს ამ პარტიაში, ანუ ამ იდეების განვითარებისთვის ადამიანს არ უნდა ენანებოდეს რაღაც საკუთარის გაცემა, ხო? ანუ ვისაც ჯერა მაგალითად გირჩის ან რესპუბლიკური პარტიის ამ იდეის არსებობისთვის უნდა გასცემული. ეს არის ყველაზე სწორი გზა. ამაში მე გეთანხმებით. მაგრამ როდესაც ამ იმის რისკია რომ ეს ამან საერთოდ არ იარსებოს, ну მაშინ ეს ფორმაა გამოყენებული, რაც არ არის ისეთი კარგი როგორც ის პირველი, რაზეც ვსაუბრობთ რა. მაგრამ თავისთავად ეს ფორმა ახლა რასაც იღებს პარლამენტი, უკეთესია ვიდრე წინ. გასაგები, ვისთან ითანამშრომლებთ, აი თქვა თქვენ ამას აქცევდით ყურადღებას, აი ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ ვიყავთ, მაინტერესებს თქვენ რო ეს ამის და ჩვენი რეალობა ეს რას ნიშნავს? აი მაგალითად ხო შეიძლება რომ თქვენ მახსოვს არ მოგვთ, ნუ თქვენ პირადად არ ვიცი, მაგრამ რესპუბლიკური პარტია იყო ნაციონალური მოძრაობის ოპოზიციაში, როცა სრულდებოდა მეორე ვადა ნაციონალური მოძრაობის, ხო? თქვენ იყავით ქართულ ოცნებასთან დასაწყისში და შემდგომ გდანდებით ოპოზიციაში. ეხლა ანალოგიურად ეს გადაწყვეტილება თქვენ მნიშვნელოვანი მიგაჩნიათ, მაგალითად, ეგაც ცოტა პატარა განსხვავებაა ჩვენს პოზიციებში, იმიტომ რომ ჩვენ წარმოდგენა არ გვაქვს ვისთან ვითანამშრომლებთ, იმიტომ რომ გვაქვს რაღაცა კონკრეტი წეღა რო გითხარით, განათლება მაინტერესებს. განათლებაზე ვინც სადამდე წამომყვებით, იმასთან ვითანამშრომლებთ. ვინც უკეთეს პირობას მომცემთ, იმასთან წავა, დამაჯერებელი უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ტყუილზე არ არის საუბარი. ხო და თქვენ როგორ აკეთებთ ამ არჩევანს 2020 წელს ვისთან ითანამშრომლობთ და ვისთან არა 100 ადრე არჩევნებამდე თქვენ რა იცით რა სიტუაცია ჩამოყალიბდება მაგალითად იგით მხარეს რა ხალხი ანუ რა ჩვენ ჯერ არჩევანი გაგუქება ჩვენ ზოგადი მონახაზები ჩვენ ვიცით რომ არ ვითანამშრომლებთ ბიძინა ივანიშვილთან იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ რა შეუძლია გააკეთოს ამ ადამიანს იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ რომ ის მოვიდა ანუ ჩვენ მას ახლა დავანაშრომლობთ 2012 წელს და ყველა პირობა, რომელსაც ვიყავით შეთანხმებული, პრინციპში ყველაფერი დაარღვია. ანუ არ არის ანდო პარტნიორი ის ურთიერთობებში, ამიტომ ვიცით რომ მასთან უკვე არ არის თანამშრომლობა და მან ეხა ყველას ვარს გადააბიჯა და გარდა ამისა, ჩვენ ვიცით რომ ბიზინა ივანიშვილისთვის თავისუფლება საერთოდ არ არის ღირებულება რა. ჩვენ ვიცით რომ მან ადგა და დაიმონა ყველა რა. ჩვენ ვიცით რომ მისი მთავრობის კაბინეტში ვიცი, კარგად ერთხელ იხუმრა ძალიან არ მაზაფლენდიანმა, იქ დისკუსია მარტო იმაზე მიდის, რომ ბიზინა ივანიშვილის ფრაზე კარგი იყო თუ ძალიან კარგი, ასეთი სისტემის შექმნა ადამიანს ჩვენ ნამდვილად ვერ ვითანხმობთ. და მაგასა და სააკაშვილის შორის რა განსხვავებას ხედავთ? იცით რა, სააკაშვილი არ არის ის იმ მასშტაბის და იმ სიძლიერის ახლა რომ რაიმე ტიპის სერიოზულ საფრთხეს წარმოადგენდეს. ანუ კონკრეტულად სისუსტის ამბავს, ან სისუსტის აქცევთ ყურადღებას თუ როგორ აიღებთ მაგალითად? ჩვენ ყურადღებას ვაქცევთ ერთ რამეს, რამდენად შეგვიძლია შეთანხმება და მე ამ შეთანხმების შესრულება ორივე მხარეს. ამიტომ ჯერჯერობით არავისთან არ გვაქვს არანაირი შეთანხმება, იმიტომ რომ ზუსტად ვაკვირდებით ვითარებას. თუ რა თქმა უნდა თუ რაღაცის გაკეთება გინდა და შეცვლა გინდა და რა თქმა უნდა გვინდა დეცენტრალიზაცია ჩვენი თემაა და გვინდა რომ ქვეყანაში მართლაც რომ დაინგრესეს ზემოთ გადაწყვეტილებების მიღების ცნობიერება, ამას უშუალოდ დეცენტრალიზაცია. ვინც ამაზე წამოყვება და გვეტყვის რომ კი ბატონო, თქვენთან ერთად გავაკეთებთ ძლიერ თვითმმართველობას და მაქსიმალურად ცენტრალურ ხელისუფლებას გამოვაცლით უფლებამოსილებებს, ჩვენ ესეთებთან ვითანამშრომლობთ, რა თქმა უნდა.
ვითანამშრომლობთ იმასთან. ჩვენთან ვითანამშრომლობთ. თუ თქვენ მოდიხართ განათლების თემაზე, მეც არ ამგონია რომ საერთო წერტილები რომ ნახოთ, უბრალოდ მე ვფიქრობ, ამ ეს კიდე ცალკე თემა შეიძლება იყოს, მაგრამ ცალკე უფრო ღრმა დისკუსიის საგანი უნდა იყოს, უბრალოდ უნდა მოქალაქეს უნდა ქონდეს არჩევანი, რომ შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე, რომ საჯარო სკოლები ნაკლებით დაფინანსდეს, ცალ რაოდენობრივად შემცირდეს, კერძო გაიზარდოს, მაგრამ საჯარო უნდა არსებობდეს. აქ ცალსახელო ძეგლი. აქ უკვე დეტალებში შესვლაზე ამ წუთას მე მგონი არ არის საინტერესო. მაგრამ ხო, ეს თემა საკუთრებას მე მგონი არ გვაქვს წინააღმდეგობა, თუ თქვენ თანახმახართ იმაზე, რომ მაგალითად კულტურული მემკვიდრეობა და ისტორიული მემკვიდრეობა და წარსული უნდა შენარჩუნდეს. დღევანდელობა ჯობია როგორც წერა თქვენ ბძანეთ ის დაფინანსებაზე ხო? რაღაც კონსენსუსისთვის არსებობს. ეგ ვისწავლოთ უნდა. კი. საფუძვლები და დანარჩენი ახლა რა ვიცი ახლა პარლამენტთან დაკავშირებით მე კი მარ 18 წელს ძალიან წინააღმდეგი, მაგრამ რო გითხრათ რომ ჩვენ პარტიაში ამაზე დისკუსია გქონია და არ მომერევიან მოსაზრებით ვერ გეტყვით. იქნებ გამომართოთ. კი ბატონო გამომართოთ, მაგრამ მე მაინც ვთვლი რომ არსებობს Google-ში აღარ ჭირდებათ დიპლომი, აღარ ჭირდებათ Facebook-ში დიპლომი, აღარ ჭირდებათ Amazon-ში დიპლომი. მე მაინც დედა ვარ, ვისაც 19 წლის შვილი მყავს და მეგნანი რა უნდა პარლამენტში რა. აი რა უნდა პარლამენტში. იყოს იცხოვროს გაიყოს კუჩი წავიდე. რა თქვენი საქმეა თქვენი შვილის? თუ მოუნდება, რა თქმა უნდა მოემზადოს ამისთვის, იმიტომ რომ მე როგორც დედა ასევე ურჩევ რომ პარლამენტში სხვიცպես გადაწყვეტს და ეს არ არის იოლის საკითხი. ასე ურჩევ ნებისმიერ 18 წლის ადამიანს რა და იცით რა არის. აი მე თქვენ შევსწავრო, დავეხმარო სამ საკითხში თქვენთან ამაზე ისაუბროთ. მე ჭიმათ რომ ისა რა ქვია, სხვათა შორის ჩემმა შვილებმა გამომიცხადეს რომ ესე იგი პირველ ტურში ზურას მისცეს ხმა და მეთქარ რომ ეს მათი არჩევანი იყო. ხო და მეორე ტურში მე აღარ ვიცი რა გააკეთეს, მაგრამ ასე რომ თუ ვინმეს იცნობენ პოლიტიკურ სპექტრში ჩემი შვილები თქვენ იცნობთ. ჩვენს მერე რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე საფში ვიყავ. მაგრამ არა რომ გავაგრძელოთ ეს თემა, ხო? ერთი ადამიანი თავისი თავისუფლებით, თავისი ცხოვრებით ღირებულია და შეიძლება ჩათვალოთ რომ არ ვარ მართალი, მაგრამ მაინც თქვი რომ პარლამენტში მოხვედრილი 18 წლის ადამიანი უფრო მეც რისკავს ვიდრე შექმნის. რა თვალსაზრისით? იმიტომ რომ ერთი პოლიტიკური შეცდომა შეიძლება თო ცხოვრება დაუჭდეს. კი შეიძლება იმ საგიჟეთში გაირყვნას მეთანხმებით რომ ეგ რისკი არსებობს. მაგრამ მინდა გითხრათ რომ მე ამ ადამიანის უფრო მეტი იმედი მექნებოდა ვიდრე იქ რაღაცა 70 წლის ცნობადი სახის. ერთი ადამიანის 5 ან ხო მაგუთა ის ზიანი და რაღაცა ყოველთვის რაღაცასთან შედარებით უნდა გადაწყვიტო ხო ყოველსამ კონკრეტულ შემთხვევაში და აი ჩემთვის უფრო ღირებულია ის ერთი ადამიანი 7 წელი დიდი საქმე პოლიტიკაში პარლამენტში თუ არ იქნება თუ არა სხვა პოლიტიკაში არის კაცო ყველგან და დიდი საქმე მაგრამ არ მინდა რომ გარისკოს თქვენ თვლით რომ კი ბატონო გაიყვნას მაგრამ მივცეთ შანსი ხო ამ შემთხვევაში შანსი მას 25 წლის მერეც აქვს არა ხო მაგრამ ეს ხელოვნურია ეგ ხო ხელოვნურია როგორც აი ნუ ასე მაშინ პრეზიდენტი რატო უნდა იყოს 35 წლის და რატო 18 წლის წარმოდგენა აქვს სისულელე მგონია არა ხო სისულელეა თუ ვირჩევთ და ხო სისულელე არ არის სისულელე არ არის ბატონო არსებობს ცხოვრებისეული გამოცდილებაც ხო კი ბატონო რა თქმა უნდა მაგრამ ასაოს ადამიანის 18 წლის ადამიანს არ აქვს უბრალოდ ანუ მე იმას გულის თქვენ ისე ფიქრობთ როგორც 18 წლის ასაკში რა თქმა უნდა არა მე ყოველდღე იმაზე მეტი ხო იცით არა ყოველდღე ვიცი შეიძლება რაღაცა საკითხში იქ უფრო სუფთა ყოფილიყავი და იქ უფრო რაღაცა ისეთი ემოციური გადაწყვეტილება მიიღო უფრო მეტი რაღაცა ამიღო ჩემს თავზე სულ სხვანაირად განვითარებულიყო ჩემი ცხოვრება მე რომ საბჭოთა კავშირში არ ყოფილიყავი ხო შეიძლება მე ჩემი ვთქვათ 18 და 21 წლის ითამა მე უფრო მომწოდა ვიდრე 42 წლის სიდინჯე ეს სხვადასხვა რამეა ამიტომ რომ ჩვენი გადასაწყვეტი არ არის ანუ ჩვენი თქვენ ხო ამ შემთხვევაში რა ხელოვნურ შეზღუდვას იცავთ და მე არ მგონია რომ ხელოვნური შეზღუდვა იყოს კარგი დასაცავი ვართ იმაზე რომ რაღაცა საერთო წერტილი მონახოთ მაშინ მოდით შევთანხმდეთ რა რომ ეს პარლამენტში 18 დავსვათ ასე საკითხი რომ 18 წლის ასაკის ადამიანი არჩეოდეს უდათ არა პარლამენტში მოითხოვოთ რომ დაინიშნოს საყოველთაო განხილვა ისე მივიდეთ ეს 18 წლის ადამიანები და მიიღონ მონაწილეობა გამოხატონ აზრი ეგრე რო ეგრე თამარ ეგ ხო ეგრე გადაწყვიტეს უკვე ანუ ჩვენ ხო ნოლიდან არ ვიცით არა უნდა ხო მაგრამ ვისი დადგენილია ვიღაც იდიოტი 150 კაცის დადგენილი არ არის ჩვენი არჩეული ხალხია ხო და ჩვენ რო იდიოტებს ვირჩევთ ხო კანონების პრობლემა ხო ეგ არის რომ ჩვენ არ ვიცით ეს იდიოტები ადგენენ წესებს არასამართლიანს
ვაფასებთ, რომ წესი დაადგინოთ. აი, უსამართლო წესებს ადგენენ, მაგაში არის პრობლემა. ეს ჩვენ ვაფასებთ ასე, მაგრამ ჩვენ ხო იმიტომ ავირჩიეთ, რომ რაღაც წესი დაადგინონ და ახლა აღარ მოგწონს ეს წესი, ხო? კი ბატონო. მაშინ არა, მოგვეცით თავისუფლება თქო, მაგას ვიძახით, რომ თავისუფლების თანაბარი თავისუფლების ინსტრუმენტი ხო არის ეს, რომ აი ეს 18 წლის ადამიანები მოვიდნენ და თქვან, უნდათ თუ არა, რომ პარლამენტში იყო 18 წლის ადამიანი. რა პრობლემა, რატო გაქვთ ამასთან წინააღმდეგობა? მოიცით, ესე რომ ვკითხოთ, რომ აი შეიძლება რომ 80 წლის ადამიანებზეც ანალოგიური გავაკეთოთ. აი როტა შეიძლება რომ აი მე მაგალითად მაქვს ესეთი წარმოდგენა, რომ რაც უფრო ასაკში შედიან ადამიანების დიდი ნაწილი, მათი გონებრივი შესაძლებლობები ქვეითდება. მაშინ რატო არ ადგენთ მათთვის ესეთ ბარიერს, რომ 80 წლის ადამიანი შესვლა პარლამენტში? ხო თქვენი წარმოდგენა 18 წლის ადამიანზე მე მაგას გეუბნებით. ანუ როგორც მე შემიძლია ვთქვა რაღაც გიჟური არგუმენტი ასაკოვან ადამიანთან მიმართებაში. ეს საკითხი რომელზეც თან ხვდებით ჩვენ მაშინ. რა ვიცი, მე გადმოვდგი ნაბიჯი პლებისციტის სახით. თქვენ არ გადმოვდგით. კარგი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო თემა გავიარეთ, ბევრი რაღაცა გავიგე. ერთადერთი ვერ გავიგე, ანუ თქვენთან როგორ შეიძლება მართლა პარტიული იერარქიის გავლა. ჩემი აზრით, ჩვენ გვაქვს მაგასთან მიმართებაში კარგი, ანუ უკვე კარგი რაღაცას ვაკეთებთ, მინდა რომ თქვენ დააკვირდეთ, იქნებ შენ თქვენ გადაიღოთ, ან აიღოთ რაღაც გაეცნოთ მსგავს რაღაცას, მაგრამ ბევრ პარტიას მინდა ქონდეს ანალოგიური შიდა დემოკრატიის ინსტრუმენტები და საშუალებები. სამწუხაროდ არა აქვთ და ამაზე არ ფიქრობენ და მინდა ბეჭდ პრომოუშენი გავაკეთოთ. ჩვენ ხო რაღაც საგამანცილებლო პროექტივით ვართ და ვცდილობთ რომ რაღაცები გავავრცელოთ იდეები და ესეც წარმომიდგენია რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამეა, რომელიც თქვათ გამოადგება არა მარტო გირდს, არამედ გამოადგება ქართულ მომავალ ქართულ პოლიტიკურ სპექტრს, როგორც გამოცდილება, ასეთი ტიპის გამოცდილება. და რა მე მინდა გიშუროთ, რომ 2020 წლამდე მართლა აი ამ პრინციპებით ძალიან ბევრ პარტიასთან გავიაროთ ყველა ჩვენს და მოვნახოთ საერთო ენა კონკრეტულ საკითხებზე, იმიტომ რომ თუ ჩვენ სერიოზულად შევხედავთ დღევანდელ მთავრობას და ძირითადად ჩვენ ვართ ხოლმე დაკავებული მთავრობის ქმედებების კომენტირებით. იქ ჩემი აზრით არიან კლოუნები. ანუ ჩვენ როდესაც მათ სერიოზულად ვაკომენტარებთ, ნიშნავს იმას, რომ ლეგიტიმაციას ვაძლევთ კლოუნადას. ანუ სინამდვილეში ჩვენ რაღაცნაირად მივყვებით იმათ თამარს, იმიტომ რომ ჩვენ ხო გვესმის, რომ არც ღარიბაშვილი არ არის ახლა ფიგურა, არც გახარი არ არის ფიგურა და მათ აქვს კონკრეტული როლები შესასრულებელი რაღაცა პერიოდის განმავლობაში. თუ ჩვენ მათ აღვიქვავთ როგორც პრემიერ-მინისტრს და თავდაცვის მინისტრს, მაშინ ჩვენ მათ ამ იმიჯს გავაძლიერებთ, მაგრამ ჩვენ თუ შევძლებთ ისეთ საკითხებზე კამათს, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს, რომელსაც შეიძლება არ ვეთანხმებით ერთმანეთს, მაგრამ სერიოზული საუბრის თემა, საკუთრება იქნება, განათლება იქნება, თვითმმართველობა იქნება, დეცენტრალიზაცია იქნება, სახელმწიფოს როლის შემცირება ადამიანის ცხოვრებაში, თავისუფლების არსის გაგება. ჩვენ თუ აი ამ თემებს შემოვიტანთ დისკურსში, ზუსტადაც ქართული ოცნება დარჩება ანუ რა ქვია იმას ოფსაიდში. უფრო ის ფაქტობრივი გადაწყვეტილებებს იღებს და ამ დისკურსში და არ უნდა მისცეს. ჩვენ ქონდა ესეთი ინიციატივა, რომ ქართულ ჩვენ ხო ვურჩევთ ხოლმე რა, თქვა მნიშვნელობა არ აქვს ხელისუფლებაში ვინ არის, ვურჩევთ ხოლმე, რომ აი ესე გონია რომ უკეთესია. ბელგიაში 2 წელი არ ყავდათ მთავრობა. და ამ ქვეყანაში საერთოდ არ მოხდა, ცუდი ყოველთვის საერთოდ არ მოხდა. და ჩვენ ეხლა თუ რამე შეიძლება ქართულ ოცნებას ვურჩიოთ, არის რომ ამ 1 წლის განმავლობაში აქტივიზმი გააჩეროს, ანუ რას აკეთებენ, ხო? ანუ მათ ხო არანაირი ლეგიტიმაცია და ნდობა არ აქვს, მაგრამ გამოდიან მინისტრები და რაღაცა რეფორმებს აანონსებენ. ეხლა მაგალითად გახარი თქვა კიდე. ახლა რეფორმებს არ შემოგთავაზებთ, ინტენსიური გახდება, რას დავიწყოთ? ხო, რას დავიწყოთ? მაგალითად ჯანდაცვის მინისტრი გამოდის და სრული მასშტაბის რაღაცა სემაშკოს საბჭოთა მედიცინის მოდელს გვთავაზობს და ეს რაღაცები თუ ჩვენ ავყევით ამ ადამიანებს, თუ ჩვენ შევედით მასთან განხილვაში, გამოდის რომ ჩვენს ვაღიარებთ რომ მოსულა ასე გაგრძელება, მაგრამ ჩვენ თუ სხვა თემები უფრო პრიორიტეტული მიგვაჩნია, მე მგონია რომ ასე უფრო დავანახებთ ჩემი აზრით კონტრასტს ქართული ოცნების ხელისუფლებას, თუ ჩვენ ვისაუბროთ იმ თემებზე, რომელიც მართლა გვაინტერესებს. ლოგიკა, მაგრამ ხანდახან იმიტომ მიყვები რომ ხვდები რომ ის მაინც იზამს და მინიმალურის გაფუჭების საშუალება რომ მისცეს. ხო, თუ გვაქვს ამის ბერკეტი, რა თქმა უნდა, კი. ხო, აი ძალიან ხშირად ხდება ეს, აი ჩვენი როლიც კოალიციაში ზირთად იყო რომ რაღაცას ვაჩერებდით, ამიტომ არ ჩანდა ჩვენი ასე ვთქვათ შრომა მაინც და მაინც პარლამენტში, იმიტომ რომ რაღაცა კატასტროფული იდეა რომ მოვიდო და მთელ ენერგიას ხარჯავდით რომ ეს გააჩერებინათ და ეგ მნიშვნელოვანი საქმეა გიდასტურეთ. აი ბენდუქის ზაკეთებდა ხოლმე მაგას წინა ხელისუფლებას. ხო და აი ზუსტად ეს არის ახლა ჩვენ ვართ ესე მე გეთანხმებით რომ საერთოდ ადენ რო არ ახსენებ უკვე აღარ არსებობს რა და ამ თავრობას თუ იგნორირებას გავუკეთებ, მაგრამ
ამის ძალა ჩვენ არ გვაქვს ამ შემთხვევაში. ამის ძალა არ გვაქვს, იმიტომ რომ ამას სჭირდება მეტი, ასე ვთქვათ, და მედია დაფარვა, ამას სჭირდება გავრცელება, შეიძლება მოვიკრიბოთ, მაგრამ ამ წუთას არ აქვს. და მეორე, იმას აქვს ძალა, რომელთაც ამასობაში რო აიგნორებ, ისეთი გადაწყვეტილებები მიიღოს, რომ შეაჩერე დააყუპოს, ეხლა ხო მაინც იღებს, ანუ თქვენ არ ხართ არცევრი პარტია არ არის. ცადოთ რომ გავაჩეროთ. რაღაც ნაწილში, ხო? სხვანაირად მე მგონი არ შეიძლება და მე მგონი ორივე შეიძლება აკეთო პარალელურად პრიორიტეტების მიხედვით. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ ესეთი საინტერესო საუბრისთვის. მე ვფიქრობ, რომ რაღაცა საკითხებზე მართლა გულწრფელი იყავით, რაღაცა საკითხებზე შეიძლება უფრო ღრმად ფიქრი და უფრო რაღაცა შევამჭიდროვოთ. კონკრეტული არეალებიც იქნება განათლება თუ ისეთი საკითხები, რომლებზეც არ გვესმის კარგად ერთმანეთის პოზიცია, ან რამე სხვა ფორმით მოვახერხოთ კომუნიკაცია, იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თუ ჩვენ გამოვნახეთ ეს ფორმა, მაშინ სხვა პარტიებთანაც მოვახერხებთ ანალოგიურ დისკუსიას, რომელსაც არ ეკნება, მე არ მომწონს მედიაში რაც ხდება, მე არ მომწონს ის დებატები, შინაარსი ვერ გამომაქვს ხოლმე მედიაში მიმდინარე ჩხუბის და იქნება მე გეთანხმებით, მაგრამ მე ხანი არ დავდივარ ფორმატში, სადაც ეს ჩხუბია, იმიტომ რომ ამას აზრი არ აქვს აბსოლუტურად არანაირი, გრჩება შენც აგრესია, მეორე მხარესაც აგრესია და ასე შემდეგ. მეც მინდა გითხრათ მადლობა, იმიტომ რომ მეც ვფიქრობ, რომ რაღაცებში ნამდვილად არ ემთხვევა ჩვენი აზრი, მაგრამ მე პირადად ვფიქრობ, რომ რაღაცებზე დამატებით ფიქრის საშუალება ორივე მხარეს მოგვეცა დღეს, იმიტომ რომ მოკავშირეების ძებნა აუცილებელია პოლიტიკაში. სხვანაირად პერსპექტივა უბრალოდ არ არსებობს და ეს როდესაც მაგალითად საკუთრების უფლებაზე აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი საერთო გვაქვს და იგივე განათლებაში შეიძლება იყოს საერთო და მე მგონია რომ პლებისციტზე თქვენ მაინც დამთანხმდებით. არა, ის უფლება, ადამიანის უფლება, რომელიც ხელოვნურად არის შეზღუდული და ის ხელოვნური შეზღუდვა უბრალოდ უნდა მოხსნა, არანაირი პლებისციტი მაგას არ ჭირდება. იდიოტი ადამიანები ვერ გადაწყვეტენ საკუთარი იდიოტიზმს, ანუ ხო, პლებისციტი არის ყველა ადამიანის შესაძლებლობა გამოხატოს, ასე და გადაწყვეტოს. არ გამოუხატეთ ამ ადამიანებს ეს გამოკიდებულება არ ქონდათ, ეს იყო ხელოვნურად მათზე მოხვეული. მაგრამ რა ვიცი, ამაზე კიდე შეგვიძლია კი ბატონო, ვილაპარაკოთ აუცილებლად. მათ შორის ვალაპარაკოთ ახალგაზრდები, ვისაც ეს ეხება, მე და თქვენ ეს არ გვეხება. ვალაპარაკოთ ის ახალგაზრდები, ვისაც ეს პირდაპირ ეხება. დაასაბუთონ, რა თქმა უნდა, რატო უნდათ მოსვლა, იმიტომ რომ ზოგისთვის ეს შეიძლება მართლა მარტივი გადაწყვეტილება იყოს და ძალიან ბევრი ახალგაზრდა აზროვნებს საბჭოურად, რომელიც მართლაც რო პარტიაში. ჩემთვის ესეც შოკი იყო, როცა პოლიტიკაში მოვედი, რომ აღმოვაჩინე, რომ ხო პარტიაში მოდიოდა ხალხი და ითხოვდა თანამდებობას, ითხოვდა მანქანას და ძალიან ცუდად ვიყავი, ძალიან დიდი ხანი და ვერ ხვდებოდი რატო ხდებოდა ეს და მე დავიწყე ამაზე ფიქრი და ასე შემდეგ და რა ვიცი მე მგონია რომ აი ზუსტად ამიტომ ვთქვი რომ საინტერესო ფაზაში ვართ რომ ეს მრავალპარტიულობა და განსაკუთრებით ეს პატარა პარტიები რომლებიც რაღაცებს ვცდილობთ რომ მოყოლებული რაღაცები შევცვალოთ და სულ ვცდილობთ რომ ეს მოხდეს უფრო სიღრმისეულად და არა მართლა მანდატების მოპოვების ან ხმების მოპოვების თვის ვმუშაობთ, არამედ იმიტომ რომ ჩვენს ირგვლივ ტრიალებდნენ ადამიანები, რომლებსაც გულწრფელად სჯერათ რაზე ვლაპარაკობთ, ხო? ეს აუცილებლად შეიტანს გარდატეხას. უბრალოდ ჩვენ ხანდახან, რა თქმა უნდა, მეც მინდა რომ ცოტა უფრო ჩქარა და მარტო ჩემ შვილებს კი არა, მეც კი რაღაცა კარგს მოვესწრო, მაგრამ რა ვიცი, როგორ მაგაჭუაზე ვარ, რომ ხა კი შვილებზე ლაპარაკობ, მაგრამ მეც მინდა რომ ჩემს ცხოვრებაში დავინახო იმ რაღაცების შედეგი, რაც რაღაცები დანახული მაქვს, მაგრამ არა საკმარისი, იმიტომ რომ ჯამურად. კი, იმიტომ რომ რაღაცას რო ხედავ უცხოეთში, მე მინდა რომ აქ მქონდეს რა ჩემს სახლში და რაღაც ეს ყველაფერი იყოს და შეიძლება ცოტა გვეჩქარება კიდევაც, მაგრამ პესიმისტიზმი 30 წელი გავიდა ისე რომ არაფერი განსაკუთრებული არ გვეჩქარება, ბევრი დრო გვაქვს დაკარგული. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ვფიქრობ რომ გავაგრძელებთ საინტერესო თანამშრომლობას. დიდი მადლობა დროებით.